ეთერისთვის, მაგრამ დღეს ფორს-მაჟორში გამოვნახე დრო იმისთვის, რომ დაგელაპარაკოთ ძალიან სენსიტიურ საკითხთან დაკავშირებით. ნუ რა უნდა ვთქვა, ვარ ჩვეულებრივ ემიგრანტი, ვცხოვრობ იძულებით, პოლიტიკური დევნილი ვარ ჩემი ქვეყნიდან, იმიტომ რომ ვერანაირად ვერ შევეგუე ჩემი ერის გაუბედურებას და ამოვიღე ამაზე ხმა და ეს ყოფილა პრობლემა და წასული აგერ 4000 კილომეტრის იქეთ, გულახდილად გეტყვით, რომ დღეს აქ უფრო უყურებ ქართველი ერის გაჭირვებას, საცოდაობას, უბედურებას, ყველა შეიძლება არ არის აქ პოლიტიკური მოტივებით გადმოსახლებული, მაგრამ ურთულესი ცხოვრება აქვს აქ ქართველ კაცს და ქართველ ადამიანს. მე ძალიან გთხოვთ, რომ თითოეულ თქვენგანს მინდა ვთხოვოთ, დამიდასტუროთ თუ გესმით ჩემი, კომენტარებში დაწერეთ ეს ყველაფერი და ძალიან მინდა რომ ყველას გითხრათ, რომ იქნებ რამენაირად შევეცადოთ, რომ გავაზიაროთ ეს ვიდეო ლაივი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც არ სურს დღეს საქართველოში სიმართლის ლაპარაკი, რადგან განსაკუთრებით ეს არ სურს საპატრიარქოს და გეტყვით ეხლა რაშიც არის საქმე, მთავარი მოტივი რა არის ჩემი დღეს ამ ვიდეო ლაივის გაკეთებისა არის ის, რომ აი ტელეფონი ვერ დავამალე. ვიღაცა ესე იგი ყანდურის ლაქია, ვიღაცა რამინა ბესაძე გამოდის და ესე იგი ლაპარაკობს, რომ ნუ ახლავე აგიხსნით, იქნება ჩავამაგრო ეს ტელეფონი. ხო, გამოდის და ლაპარაკობს იმას, რომ აი თურმე ჩვენ ადამიანები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის გამო ურთულეს გზას გავდივართ, მოდი ხელში ავიღებ რა პირდაპირ, რამენაირად არ დამაგრდა და ეხლა რა ვქნა, რა ვიცი. როგორ რა გავაკეთო, რა ვიცი. ურთულეს გზას გავდივართ, ხო? ჩვენ ყოფილვართ პრობლემა და ჩვენ ყოფილვართ ეკლესიის მაგინებლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქ რეჩი ცოცხლი ამათ აქვს ძალიან დაფილტრული, წინასწარ დარიგებული, ამას თავის გონია რა ქვია მოძღვარი და ამდენ ხალხთან მიმართებაში გვაფურთხებს ჩვენ რა ცუდი ადამიანები ვართ. და ეხლა რატო ხდება ეს ყველაფერი? თქვენ კარგად მოგეხსენებათ ყველას, ვინც ხართ ეხლა, ვინც აქტუალურად ხართ ჩართული და უყურებთ ამ მოვლენებს. ქვეყანა არის დაქცევის პირას. და დაქცევის პირას როგორ უმძიმეს პოლიტიკურ ვითარებაში ვიმყოფებით. ანუ რა თქმა უნდა, მიუღებელია ჩემთვის რაც ხდება საპატრიარქოში, ეს არის ჩვეულებრივი ვაჭრობა ქართველი ერით, ქართული სულიერებით, ქართველი ერი არის დაფანტული 2 800 000 კაცი არის ემიგრანტად ქცეული ქვეყნიდან. და თქვენ რო განახათ ემიგრაციაში აქ ქართველი კაცი რას გადის და როგორია მისი ბედი სამშობლოში, მისი ბედი შეიძლება რა არის, ვისაც არ გაუცდია ეს რა დევნა ქვეყნიდან და სხვის ქვეყანაში მოხვედრა, ჯერ მარტო ყველაფერს რო თავი დაანებო, ენის ბარიერთან მიმართებაში ყოფნა, მერე მეორე სოციალურ ვითარებაში უბედურად ყოფნა, საკუთარ მიწას მოგლეჯილი ქართველები. ეს ესე მარტივი გადმოსაცემი არაა და ბევრი ჩემნაირი და ჩემზე ბევრად განათლებული კაცი ამას ვერ გადმოსცემს ადამიანებო. ნუ რა თქმა უნდა, ყველაფერი ამის შემხედვარე ყველაზე მეტად მივიჩნევ, რომ პრობლემა არის დღეს ჩვენი საზოგადოებისთვის თვალთმაქცობა, რასაც ჩადის საპატრიარქო. ხელისუფლების მოყვარეობა და ზნედაცემულობა და ქრისტეს მორალის წინააღმდეგ სიარული. ბევრჯერ მithქვია ეს, რომ ყანდურები, მათი სახელები არის ყანდურები, ყოველთვის ასე მოვიხსენიებ მე იმ ადამიანებს, რომლებიც ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს ეფინებიან ფეხქვეშ პირადი კეთილდღეობის და პირადი სიკეთეების მისაღებად. მე არ ვიცი ახლა ეს ტიპი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით პატივი დავდე და ნუ რამოდენიმე წუთი შევძელი მისი ეგრე ერთ საათზე მეტი ბოდიალის მოსმენა და აქედან ნამდვილი გითხრათ აზრი გამოვიტანე ის, რომ ეს არის, როგორ გითხრათ, შეფუთული რაღაცნაირად ღმერთის სიყვარულით მოსაუბრე კაცის ენა, რომლის უკანაც დგას საპატრიარქოში მთავარი კარდინალი ჯაღმაიძე და ჩვენ გამოვყავართ ეშმაკებად, სატანებად და თურმე აი ევა რო ეშმაკმა აცდუნა ისეთი ენა გვაქვს თურმე და ჩვენ ვღუპავთ ქვეყანაში ყველაფერს იკეთეს და აი ჩვენი ბრალია რო ერი იმყოფება ამხელა უბედურებაში, ჩვენი ბრალია ის რომ 800 ბავშვი კვდება უკვე შიმშილით, ეს 300 იყო ადრე გაეროს მონაცემებით, ეხლა 800 გახდა. და ესენი ეს გაღრწნილი ღორიშვილები, ანაფორაში გადაცმული გველები მართლა. მილიონებს შოულობენ, ზოგი ხელისუფლებას მედიატორად უდგება თავის ცოლს რო საყანე მიწები და ტყეები გაუფორმოს იქ და რა ვიცი მერე რანაირ ბარტერს აკეთებენ. ეს მოვლენები საერთოდ არ არსებობს თურმე. და ამას ამ ყანდურთ მადიდებელს მე მისი სახელიც არ მინდა ბევრჯერ ვახსენო, თურმე პრობლემად შექმნია ის, რომ რაღაცა ეტყობა იმაში წავაწყდი ამ სოციალურ ქსელში დიდად კომენტარების წერით არა ვარ გამორჩეული, მაგრამ ვთქვი, რომ ნუ ამ შალიკოს ვუძახი მე ამას რა, ამ ჩვეულებრივი პეტრე რო ყავდათ იმაში საპატრიარქოში, აი იმის ანალოგი ვარიანტია და გეტყვით ეხლა რატომაც, იმიტომ რომ სამეგრელოს მიმართულებაზე საპატრიარქოს სჭირდებოდა ესეთი ელემენტის შექმნა, იმიტომ რომ ის ჩახსნეს, ის პეტრე გადაიბირა ნაციონალურმა მოძრაობამ და ჭირდებოდათ ეხლა პეტრე ორი და გაახადეს ეს ტიპი, ოღონდ შალიკო ქვია, რა განსხვავება არაფერი არ არის, დაბალი ინტელექტი, ჩვეულებრივი ხელისუფლების რუპორი, აბა თქვენ ახლა რა გგონიათ იმედის ტელევიზიაზე ვიღაცა ნოეს გადაცემაში, ნოეს მრავალცოლიანი ნოეს ვიღაცა გადაცემაში, სადაც პრემიერ-მინისტრები, მინისტრები, პარტიის თავმჯდომარეები და ესე პროპაგანდონები ხვდებიან იმისი, რა ქვია, ხელისუფლების, ვიღაცა შალიკოს დასვამდნენ და ნუ იქ რა ილაპარაკა, რომ თითქოს ეშმაკი ყურები დაიჭირა და ეშმაკი ნახა და ამის კომენტირებას ნამდვილად არ შევუყვები, იმიტომ რომ ჩემთვის მიუღებელია ესეთ უინტელექტო სამღვდელო ეგრე ბრჭყალებში სამღვდელო პირებთან მიმართებაში ლაპარაკი, იმიტომ რომ მართლა მიჭირს და მიჭირს ამის ატანა, რომ ქართული მართლმადიდებლური ეკლესია დაცემული არის აი ესეთი უინტელექტო ადამიანების დონეზე. ქართული მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც იყო ყოველთვის ქრისტეს იდეის მატარებელი სამეცნიერო კულტურის დონის წარმომშვები. მე ახლა მეცნიერთა ოჯახში ვარ დაბადებული და გაზრდილი და მაქვს ზუსტად ის წარმოდგენა ჩემს ქვეყანაზე, ჩემი ქვეყნის კულტურულ რელიგიურ ღირებულებებზე, ზუსტად ვიცი რასაც ვეხები და რანაირადაც ვეხები. ახლა მე ნამდვილად არავისზე არ ვაპირებ აქ ზეგავლენის მოხდენას, რომ ციტირებები გავაკეთო, იმითი რა ქვია, ქართული მართლმადიდებლური თუ ჰაგიოგრაფიული ცხოვრებიდან, მაგრამ ყველაზე მეტი მიუღებელი რა არის ჩემთვის, იცი? აი ეს iPhone 15 რო გაუჩნდა უცებ ხელში ისეთ მამაოს, როგორიც არის შალიკო, ამის გამправებელი დგას ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვემოთ და იქედან გადმოსცემს ლაივს, ეტყობა ვიღაცამ უთხრა, რომ აქედანო რო გააკეთებ ლაივსო, მეტი შთამბეჭდავი არისო და ვიღაცა კითხვას უსვამს და გაიარე შენთვის ამცალიაო, ახლა იქ ჩვენი დისკრედიტაციაა გასაკეთებელი და ხო უნდა გააკეთოს ამან ჩვენი დისკრედიტაცია. შე აი ნამდვილად გეტყვით, გულახდილად გეტყვით ამას, ოღონ ეს მამა შალვა ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში მამაო, რომელიც ღარიბაშვილს ულოკავდა ერთ ადგილს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმ ღარიბაშვილს, რომელიც ქვეყანაში ახდენდა, ცდილობდა ყოველ შემთხვევაში და მქონდა ამის მცდელობა, რომ ნარკოტიკული საშუალებები დაელეგალიზირებინა. ახლა დღეს გამოდის და ბასიანთან მიდის იქ და ყველას გვეუბნება, რომ 19 წლის გოგო მოკვდა და რა ცუდია და პარაკლის ჩავატარე რა, ახლა იქ მიდიხარ, რაღაცა იმას ურტყამ, დრაკონს კუდში ურტყამ, თუ მაგარი ბიჭი ხარ, წადი და დაარტყი ეგერ ვისაც იცნობ ქართული ოცნების ნაგვებს პირდაპირ თავში დაარტყი დრაკონს, მაგრამ ამან ხო უნდა ითამაშოს დღევანდელ პოლიტიკურ ვითარებაზე და ეხლა ხო ეს ღარიბაშვილი ჩაწიეს გვერდზე და ეხლა მოვიდა კობახიძე, რომელიც არის პირდაპირ ლიბერალური მიმართულების ადამიანი, ასე ყავს მოთამაშედ მოყვანილი ივანიშვილს და ეს იმას ნიშნავს, რომ საერთოდ უნდა განეიტრალდეს ქვეყანა ამ რელიგიური ღირებულებებიდან და ამიტომ შალიკომ გადაწყვიტა ეხლა დაინტრიგება ამ ნაძირალა ხელისუფლების იქედან, საიდანაც წოვდა სისხლს და წოვს კიდევაც საპატრიარქოს სისხლს ქართველებს და სენტიმენტებშია გახვეული, ამათ თამაშებშია მთელი ერი გახვეული. აი იქ მივიდა, იმიტომ რომ ბასიანთან ამდენი ხანი ვინ გაკავებდა იქ რომ მისულიყავი, თუ შენ გინდოდა მისვლა, თუ შენ გინდოდა, თუ შენ პროტესტი გქონდა მაგისი. საერთოდ მე ახლა არ მინდა ვიღაცა იმას შალიკოს გამправებელ ყანდურის გამправებელ ბლოგერს გამოყვე აქ ლაპარაკში, მაგრამ გულახდილად გეუბნებით ამას, მე გული მტკივა, აი ესეთ შედარებებს რო ვაკეთებ და ესეთ რაღაცას წამოეხევა ხოლმე საცოდავი ქართველი ერი. ესენი აინტრიგებენ ხელისუფლებას, ეს საპატრიარქოელი ძაღლები, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. აი ისეთი ძაღლები ქრისტემ რომ დაარბია, ბიბლიაში რო წერია, წიხლით რო გამოყარა იმიდან სინაგოგიდან, იმ ჩემიო მამის სახლი სავაჭრო ცენტრად გადაგიქცევიათო, ზუსტად ესეთი ყანდური ძაღლები არიან ესენი. კაიაფას ეკლესიის წარმომადგენლები არიან და აინტრიგებენ ხელისუფლებას ხალხის ინტერესებით, ხალხის სენსიტიური გრძნობებით მოვაჭრეები, ეს ანაფორაში გადაცმული ნაძირლები და. ამ სიმართლეს როცა ვიტყვით, ხო, და გამოვალთ და ვიტყვით კიდევაც ამ სიმართლეს, იმიტომ რომ როდესაც მე ამ არა ვარ ახლა ორი დღის ბავშვი რო არ ვიცოდე ვინ ვინ არის, რაც ვაკვირდები ამ შალიკოს ეგრეთ წოდებულ ტრაკის თამაშს, ეგ არის პუტჩისტებთან, მკვლელებთან, ეროვნული ხელისუფლების ტყვიის მსროლელებთან, როგორიც იყო კობა კობალაძე და სხვა ნაძირლები, ყოველთვის აი ამ სასტავთან მარანჟირებდა რა, ვინც მოახდინეს საქართველოში გადატრიალება ეროვნული ხელისუფლების. ჩვეულებრივ ის ნაძირალა, ეს ეგენი ერთი შაიბაა, უბრალოდ სხვადასხვა სხეულში განთავსებული სარკომები არიან, გამოდიან იქ და იმას ვითომ აქციებს მართავენ და ნუ ახლა ის ცალკე თემაა ბასიანთან რა სპექტაკლი დადგა ამან. მე სპექტაკლს ვუძახი, იმიტომ ამას არანაირი რეალური შედეგი არ მოყვება. ძალიან კარგად იცის საპატრიარქომ, რომ იხოცება საქართველოში ხალხი ნარკოტიკით, უამრავი მღვდელი, უამრავი ეგრეთ წოდებული სასულიერო პირი ჩართული არის ამ პროცესში, თვითონ იღებენ აზერბაიჯანულ ეგრეთ წოდებულ ფორას, საიდანაც შემოდის ნარკოტიკი, იმიტომ რომ თვითონ ესენი არიან საპატრიარქოს წარმომადგენლები გარეული ქართული ერის კულტურით ვაჭრობაში. აი დავით გარიძე რო სიტყვას არ იღებენ, არც იღებდნენ და არც ახლა არ იღებენ, იმიტომ რომ აზერბაიჯანული ბენზოლით ივსება მათი ჯიპები და მე არ ხვდები თემიდან თემას, მე მივყვები, რომ ერთხელ და სამუდამოდ დავასამარო და პასუხი გავცე ამათ ეგრეთ წოდებულ ტრაკის თამაშებს. და აი ესეთ ნაძირლებს თურმე არ მოწონთ, რომ აი ესეთი შეხედულებები მაქვს, ესეთი პოზიციები მაქვს და ასე შემდეგ. მე ვლაპარაკობ გველის ენით და შალიკო ლაპარაკობს პირდაპირ ღმერთიდან მოცემული სიტყვით, ხანდახან განკაცებული ღმერთი შეიძლება იყოს ეს მართლა კერპთაყვანისმცემელი ნაძირალა ეს და გამოუშვა ვიღაცა ეს გამოსირებული, ამაზე ხა გონია მე იმას დაუწყებ, რა ქვია, აქ ფერებას დაუწყებ და დამდგარი გორგასლის ძეგლის ქვევით იქედან გადმოსცემს და დომენიკ მანგოს მადარებს და იმას მადარებს და იმას მადარებს. ეხლა მე აქედან ვიტყვი გასაგები ენით რა, ძალიან მოკლედ და ძალიან გასაგებად. ამ ხალხმა თავისი ქვეყნის ისტორია რო იცოდეს და კარგად რო იცოდეს სხვათა შორის, პირველ რიგში ალბათ ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვემოთ არ დადგებოდნენ, იმიტომ რომ მე არ მინდა ახლა ჩავიძირო ისტორიაში, მაგრამ ვახტანგ გორგასალი იყო ზუსტად ის კაცი, ვინც ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას მოუპოვა ავტოკეფალია და რად დაუჯდა ეს იცით? საკუთარი აღმზრდელი, ვინც იყო გორგასლის, იმის ინტერესების წინააღმდეგ რო წავიდა ერის ინტერესების გულისთვის და ბიზანტიასთან კავშირით მოახდინა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიისთვის ავტოკეფალიის მოპოვება, რო დაუჩოქა თავის აღმზრდელს, სასულიერო პირად იჯდა ის უმთავრეს სასულიერო პირად მაშინ საქართველოში, ვახტანგ გორგასალს ერის მსახურებისთვის და ქრისტეს მსახურებისთვის ქართლის ცხოვრებაში ასე წერია, რომ პირდაპირ კბილებში უთავაზა წიხლი და სისხლი წასკდა მეფეს და კბილები ჩაამტვრევია. მე არ გავაგრძელებ ამ ისტორიას, ვისაც აქვს ამის ინტერესი, უნდა წაიკითხოს ქართლის ცხოვრება, მაგრამ აი ამ ნაძირლებს მინდა აქედან უთხრა, აი ამ შეგროვილ ნეხვს მინდა აქედან უთხრა, თქვენ საზიზღრებო. ჯერ ერთი ხომ არ გეჩვენებათ შემთხვევით, რომ ძალიან დიდ თამაშში შედით და ძალიან ხომ არ გეჩვენებათ ის, რომ აი ამ საზოგადოებამ და ამ ხალხმა დაკარგა აღქმის უნარი. არ დაუკარგავს და ძალიან მარტივი მოცემულობის გამო. აი ეხლა ვისაც თქვენ იყენებთ იმის გულისთვის, რომ დაამყაროთ საპატრიარქოს რეჟიმი ისედაც გაუბედურებულ საზოგადოებაზე და ამ ხელისუფლებისგან მოიპოვოთ იმაზე მეტი კვოტა თანხის, რაც გეკუთვნით, ესენი არის პირდაპირ, ახლა თურმე მე ვყოფილვარ მლანძღველი ვიღაცეების აქ და მორგოშიაზე რო ვლაპარაკობ სიმართლეს, ეს ყოფილა თურმე მიუღებელი ვიღაცა ყანდურთმადიდებელი გამოსირებულისთვის, ფალავანდიშვილზე რო ვამბობ, რომ ფალავანდიშვილი არანაირი მორწმუნე კაცი არ არის და ეს არის ჩვეულებრივი მილიონერი, მევახშე, მაკლერი და ნაძირალა, ეს ყოფილა თურმე მიუღებელი, გინახიათ თქვენ მევახშისგან, მაკლერისგან და ნაძირალისგან ღვთის და ერის საქმის კეთება სადმე? მე მინახია ეს ხალხი მოქმედებაში და რაც მინახია ეს არის ის, რომ ამ ჩვეულებრივ გრძნობებს, ეროვნულ ინტერესებს ყოველთვის ესენი იყენებდნენ საკუთარი პირადი კეთილდღეობისთვის. ეხლა მორგოშია ვინ არის? მორგოშია, მორგოშიასთან სახლში ვარ ნამყოფი, მორგოშია და მორგოშიასნაირები ჩემნაირ ხალხს ეძებდნენ, აინტერესებდათ ჩემნაირი ხალხის სიტუაცია. მე მეგონა ესენი წესიერი. ადამიანები იყოთ, რომ გულახდილად გეტყვით, რომ ესენი ყოფილან გათახსირებული ტიპები. და როგორც კი შევხედე ეს და როგორც კი ვნახე და რეალობაში აღვიქვი და რა თქმა უნდა, მე ამათთან კონტაქტში არ შევედი, ეგ იმ დღიდან გავხდი მიუღებელი, თუ რა ვიღაცის გადმოცემით კი არ ვიცი მე ვიღაცა ნაძირ ალა-მორგოშია ვინ არის. მე მინახია ეს ადამიანი ვინ არის, კაცო, ესაა ხელისუფლებასთან გარიგებული ბოზი ჩვეულებრივად რა. ხო და რატო უნდა იყოს ჩემთვის ასეთი ადამიანი მიღებული სიმართლის ლაპარაკი? რატო უნდა იყოს ჩემთვის ცოდვა? მე ვერ გავიგე ეს. რატომ? იმიტომ რომ ეგ სანდრო ბრეგაძე, რომელიც იყო მისი შვილის ნათლია, პირველი დაარტყა ზურგში დანა იმის გულისთვის, რომ ხელისუფლებისთვის ტრაკი მიეცა, მოეწყო ეგრეთ წოდებული აქციები და ამ აქციებში აიღო ფული და საკუთარი ნათლია, შვილის ნათლია გადააგდო. და ეს ჩემი თვალით ვნახე, კაცო, მე ვიღაცის მოყოლა კი არ მინდა. და მე იყო მორგოშია, მე ზუსტად მე მეუბნებოდა, ოღონდ ჩემთან წამოდი ჩემ გრუპაში და ასე იქნება და ისე იქნება და აბა ღამე როგორ გითენდება, აბა როგორ გიღამდება და აბა რამდენი მოგცე და რამდენი გჭირდება და ასე შემდეგ. მე ვიღაცის ლაპარაკი კი არ მჭირდება, აგერ ლაშა ამირეჯიბი და კონკრეტულად ერთი მაინტერესებდა სანამდე გაგრძელდებოდა ეგ ლაპარაკი რა. და უშიშროების ერთ-ერთი კალონკა რომელიც არის თბილისში, იქ ხდებოდა ჩვენთან საუბარი და შეხვედრა, მაინტერესებდა ეს ყველაფერი სადამდე წავიდოდა. და სადამდე წავიდა ყველაფერი, იცით? ჩემ თავდასხმამდე, ლამის მომკლეს. ლამის მომკლეს და მერე მორგოშიას მამაოები მიბარებდნენ სტრელკაზე, რომ საქმე მოეგვარებიათ ჩემთვის, რომ სიტუაცია დაეწყნარებიათ. და ვიღაცა ყლე გამოდის ეხლა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და აბა მეო ახლაო უზრდელი სიტყვები, ხო ყლე ხარ? იმიტომ რომ ხარ, იმიტომ რომ მეტი სახელი შენაირებს არ ქვიათ, ბიჭო. შენ ხარ ჩვეულებრივ მეტრაკე ვარდოსანიძის გამправებელი, რომელიც საპატრიარქოს პიკაპიდან აშუქებდა საპატრიარქოს აქციებს, ეს არანაირი რელიგიური აქციები არ იყო, მეტრაკე ვარდოსანიძე, ბიჭო. რაღაცას ზღაპრებს კი არ ვლაპარაკობ. ძალიან მაგრად ვნანობ იმას, რომ ეს მეტრაკე ვარდოსანიძე, რომელიც იყო აი ამ აქციებზე მოკერებული, თავისი საქციელის გამო ლამის მოკლეს და მე ვიყავი კაცი, რომელსაც მაგ გადავარჩინე. და ძალიან მწუხვარ ამას, იმიტომ რომ ხანდახან კაცი არ უნდა ჩაერიო ასეთი ნაძირლების გადარჩენაში. ეგ და მისი გამოყლევებული მამა. მე არ შევცვლი ჩემ ლოგიკას თქვენთან მიმართებაში. თქვენ შეიძლება ძალიან მაგრად გაწუხებთ ეს ყველაფერი. რო კითხო ეს არის, რა ქვია? ღვთიური კაცია, ზრდილობიანია, ასეთია, ისეთია და ესე იგი რაზე წყდება გული, იცი? ჯაღმაიძეს რო დედის ტრაკს ვაგინებთ აქედან. აი ამ ნაძირლებს რო თავის სახელებს ვარქმევთ და აი ესო თქვენო ქუჩურათო რო ლაპარაკობთო, ისე რო აგინებთო კაცო რო ზურგს უკან, აგერ რა ზურგს უკან ვაგინებ, აგერ ვაგინებ ათასობით ადამიანის წინ. ასე ვაკეთებდი ჩემ ქვეყანაშიც და ასე ვაკეთებ აქაც. რას ქვია ზურგს უკან გაგინებთ? ზურგს უკან გაგინებთ, კი არა, ჩვეულებრივ ბოზები ხართ ბიჭო. და აგერ არის უშიშროების ფაილები ბოლოს და ბოლოს, რასაც შენ და შენაირები და ტომარაძისნაირები აკეთებდით, ჩაბუდებული იმაში საპატრიარქო შენობაში გეგმავდით რა უნდა გეკეთებიათ საზოგადოების გულში. ერთადერთი რაზეც მწყდება გული, რომ დღემდე ვერ მოვახერხე, აი ეს რაც აქ გაქვთ შეთითხნილი საზოგადოების ზურგს უკან, ეს უნდა დაიბეჭდოს და ყველას უნდა ქონდეს ხელწვდომა, მე ისე არ მიცხოვრია რომ მეშინოდეს რამისი. ეს გეშინიათ თქვენ თქვენი ნაცხოვრების და უნდა დაიბეჭდოს ეს უშიშროების მასალები და ფართოდ უნდა გამოვიდეს საზოგადოებაში და ყველამ უნდა წაიკითხოს სინამდვილეში თქვენ რისი მკეთებლები ხართ და როგორ გიყვართ თქვენ ღმერთი, რელიგია და თქვენი ერი და თქვენი საზოგადოება და გამოდის აქედან და მიკითხავს მორალს. მიკითხავს მორალს. შენ თუ ქვეყნის ბედი გაწუხებს, შენ თუ ქვეყანა გიყვარს, შეიძლება სასულიერო პირმაც დაგარტყას პირის არეში წიხლი და გახდე შენ მსხვერპლი ამის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ მისიაზე უარი თქვა, აგერ რა, ვისი ძეგლის ქვევითაც დგახარ, იმის ისტორია წაიკითხე, შენ ბრიყვო შენ კარგად ჯერ. რა უნდა ველაპარაკო ამას ეხლა, ჩემი ლოგიკა, მე არ ვწერ აქ ლაივებს პატარა ბავშვებისთვის და მცირეწლოვნებისთვის ნამდვილად არ ვწერ. იმიტომ რომ ნუ მე მყავს ვიცი სპეციფიური მსმენელი, ამას ახლა ბევრი ნახავს, ბევრი მოусმენს, მე ყველას მოუწოდებ გააზიაროს ეს ვიდეო ლაივი. ყველა ჩემ Facebook გვერდი შეზღუდულია და არ მცალია მე ნამდვილად იმისთვის 24 საათი აქ ეს მასალები ვავრცელო. და ამიტომ გთხოვთ რომ გააზიაროთ ეს ყველაფერი, მაგათ უკან დგას უშიშროება. და ნაძირლები ესენი ციანიდის ჩვეულებრივი ჩამპალი კლანი, გუშინ თუ დღეს გამოუშვეს ის, მე არ ვამბობ რომ ის წმინდანი იყო. ვინც იჯდა იქ ციანიდის გულისთვის, მაგრამ თქვენ არ გაუშვით ბიჭო ციხეში კაცი? თქვენ მორწმუნეებმა, წმინდანებმა, ღმერთის არსის მიმდევრებმა ადამიანებმა, თქვენ არ იყო მამა ბასილი რო ჩასვით ციხეში და ხმა არ გაგიღიათ? თქვენ იყავით ზუსტად ეს, თქვენ არ იყო ის საცოდავი ბერი რო დახვრიტეს თვითმფრინავის გამტაცებლების ბიჭებს, ჯინსების თაობის ბიჭებზე და ხმა რო არ გაგიღიათ? და რამდენი მასალა დევს თქვენი კგბ-სთან ნათანამშრომელი დედა მოვტყან თქვენი და რაც თქვენ ნაკეთები გაქვთ ქართველი ერის წინააღმდეგ ანაფორის ქვეშ და ჯვრის ქვეშ. ხმა ამოგიღიათ გელათის მონასტერი რო ინგრევა, ხმა ამოიგიღიათ დავით გარეჯის ჩიჩხიტურის ტაძარი, აგერ მუსულმანებს რო აქვთ ხელში და იმაზე რა ქვია დოლფანდურით რო ადიან იქ და ქეიფობენ? ხმა ამოგიღიათ მაგაზე? თქვენ როცა გჭირდებათ აუწევთ ბიძია ტონს, როცა გჭირდებათ დაუწევთ ტონს და ვიღაცა გამოსყლევებ ხო გამოყლევებული შალიკოს იმაზე უნდა ვირბინო, რა ქვია, ინტერესზე, როდის რაღაცა გამოვხატო და როდის აზრი არ გამოვხატო. არ არის მაგი ჩემთვის არც მოძღვარი, არც მამაო, არც მიიყვანა იქ საცოდავი გარდაცვლილი ბავშვის მამა და იმითი ცდილობს საზოგადოების გულში სენტიმენტების მოპოვებას, რა ცუდია, წამალი ეხლა გავიგეთ ამ იმიდან შალიკოდან. და ავღანეთის მისიიდან რომ მოდიოდა წამალი და იწამლებოდა ქართველი ერი, მაშინ ეს ზომბგადაყლაპული სხვა ყვანდურებთან იყო და იქ მიყვებოდნენ იმაში ავღანეთის მისიაში ჩვენ ჯარს და ლოცავდნენ იქ რა კარგად, რა კარგია რომ ამას აკეთებს ჩვენი ჯარი, რომ მიდის იქ ავღანეთში და დემოკრატიას იცავს. ჩემი ყლის დემოკრატიას იცავდით, ბიძია, თქვენ იქ სხვის მიწაზე. სხვა კაცს და სხვა ერს არ თმევდით თავისუფლებას, ჩვეულებრივი ოკუპანტები ვიყავით ავღანეთში და ერაყშიც, თუ გაინტერესებთ, იმიტომ რომ ხომ არ გავიხსენოთ ამერიკამ როგორ დატოვა ბოლოს ავღანეთი. რითი ამართლებთ თქვენ ამ საქციელს? თუ არა ქართველი კაცი სხვის მიწაზე ოდითგანვე ისტორიულად ომობდა და იომებს შეიძლება, მაგრამ თქვენ, ბიჭო, თქვენ არ იცოდით, რომ მთელი ეს ყველაფერი მთავრდებოდა იმითი, რომ სუფთა ნარკოტიკი შემოდიოდა საქართველოში? და ახლა გაიგეთ თქვენ, რომ ბასიანი არსებობს და აქამდე არ იცოდით ეს თქვენ ყველაფერი? ეს არის ჩვეულებრივი სექტა. ამათ ღმერთთან არაფერი არ ესაქმებათ და იქედან ნამიოკებს მირტყამენ ვიღაც ამ გამოსირებული კლიენტის ენით, რომ აუ თუ შეცდომილები ხართ და ღმერთი გაპატიებთ და ყველაზე მეტი საშიში რა არის, იცი? ამათ თავი ეკლესია გონიათ, ბიჭო. მე კომენტარებში გავაკეთე, იქ ის ბოლომდე არ კითხულობს ჯერ ერთი იმ კომენტარს. რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენა მამა შალვას და ამას და მე დავწერე იქ, რომ თქვენ იქ მისულები ეხლა რომ მიდიხართ იმ ბასიანთან, ამდენი ხანი არ იცით ეს ასე რო არის? ამდენი ხანი არ იცით რომ ხელისუფლების ბიზნესია ეს ყველაფერი? ამდენი ხანი არ იცით რომ ვოლსკი ჩაბმულია ამ ამბავში და წილი მიდის? ამდენი ხანი არ იცით რომ პროკურატურა არის ზედამხედველი ამ ნარკოტიკით ვაჭრობის? ამდენი ხანი არ იცით რომ შავი ფული რომელიც არჩევნებზე ტრიალებს ამოღებულია ამ ნარკოტიკიდან? ხო ეს დაუწერე, მეტი კი არაფერი არ დამიწერია, ამას არ კითხულობს. იქ რაღაცა ისვრის პროპაგანდონისტურად თავის რაღაცა ნაფურთხს და ამითი გონია რომ ყველაფერი დამთავრდა. არ არის ძმაო ეს ასე. არ არის, არსებითად ეს ასე არ არის. აი მე მივიჩნევ და მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი ადამიანები, რომლებიც ასეთ დონეზე ათამაშებენ უკანალს, უარესები არიან ვიდრე ნებისმიერი შალიკო და მისი ეგრეთ წოდებული ისა ცუდად საკონტროლოს გადამწერები რო იყვნენ სკოლაში რა. აი ესეთი ტიპები. ჯერ ერთი რაზე არის ლაპარაკი ბიჭო? ყველა მიცის რომ იმ ბექა ვარდოსანიძესთან ერთად კორკოტას საყვარელი, ჯერ მაგის ცალკე საკითხავია კიდე რამდენი ტიპის საყვარელი იყო, მაგრამ ის მინეთშიცა ნინული შეგზავნილი იყო ეკლესიაში და ეხლაც იქ რჩება და მართავს იმ გვერდს, რომელსაც ქვია დედაქალაქი. ეს არის პირადად ჯაღმაიძის გვერდი, ის მინეტშიცა. და რა უნდა მინეტშიცას საპატრიარქოს პრესსამსახურში? ხო არ აი მეტრაკე რო გყავთ ეგ გავიგე, მაგრამ ის მინეტშიცა ახლა არ მალაპარაკოთ რა, მუხლზე დაჩოქილი მეხვეწებოდა პირში მიმიცა. აი თუ აი არ მინდოდა ესე მეთქვა, მაგრამ გელაპარაკები ისე როგორც საჭიროა. და ვინ აძლევდა მაგას პირში იქ? თქვენ საპატრიარქოს პრესსამსახურში ყავთ ასეთი ხალხი. მაგარი მიჭირს ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მაგრამ გამომიწვიეთ რა საუბარში და ახლა იძულებული ვარ ვილაპარაკო.. და დაგარკვათ თქვენი სახელები, როგორც საჭიროა და მერე რაზბორკაზე დამიბარებს ვიღაცა ავტომატიანი მღვდელი. აი ეს ავტომატი ტრაქში უნდა შეგთხაროთ ყველას. და რამდენს თავაზობთ და როგორ მიყავთ მღვდლებს როგორ ხვდიან, იცი? არა სასულიერო იმის მიხედვით, რა ქვია, მდგომარეობის მიხედვით. რომ შემდეგ ერზე ქონდეთ ზეგავლენა და უმკურნალონ ადამიანის სულიერ ჭრილობებს, ასე კი არ ხდიან მღვდლებს. აგერ ჩემ ძმაკაცს უთხრეს რა, ოფიცერი კაცია, აუ შენო პატრიარქის დედის მოგვარე ხარო, ავტომატს კარგად ხმარობო და წამოდი კაცო მღვდლად გაქხდითო, აგერ მეორე წელიწადში მღვდელი იქნებიო, ჩაგაბარებთ ეპარქიასო და ჩვენ გვერდში დადექიო. და თქვენი უნდა ვირწმუნო მე ბიჭო? რა გაქვთ თქვენ ღმერთთან და საერთოდ სულიერებასთან შეხება? ჩემი ერი იტანჯება. საუკუნოვან ტრადიციებს კლავთ. თქვენ კოლაბორაციონისტებო. თუ არა მე აქ ნამდვილად არა მაქვს მე იმის სურვილი გამოვიდე და ვილაპარაკო. და არც იმის სურვილი არა მაქვს ზუსტად ასე ვილაპარაკო. და ამ იმით ლოგიკით ვილაპარაკო. ეს არ არის ჩემი სუსტი წერტილი, ნამდვილად გეტყვით. თუ არა ცოდვები შეიძლება ყველაზე აბა უცოდველი ვინ არის? აი უცოდველი ქრისტე იყო ერთი. ბიჭო, მერაბ გვაზავა. ძალიან ცნობილი ქართველი მეცნიერი. ჩემი მამის თანამებრძოლი და მეგობარი. არა ხართ ეხლა მაგნაირი განათლების პატრონი და არც ქართული ერის და რელიგიის შესახებ იცით ბევრ მაგდენი. პირადად ამიპირისპირდა და მითხრა, რომ ნუ უპირისპირდები შენ სამღვდელოებას ასე, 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 ასე მისი შვილი მე ვიცნობ გვანცას, მშვენიერი ლამაზი გოგო იყო, ერთი ბავშვობა იქ ერთად გავატარეთ იმ ქუთაისში და რაღაცა და ახლა რა არის იცი, მერე იძულებული გავხდი პირად საუბრებში მე ბატონ მერაბს, მე ვუთხარი ის რაც სათქმელი იყო, რასაც მე ახლა შეიძლება იმის ნახევარიც ვერ ვილაპარაკო. და გულახდილად გეტყვით რა, ერთადერთი მისი პასუხი რაც მივიღე იყო ის, რომ მე აცი შენ საჯაროდ ამის შესახებ არასოდეს არ გეტყვი, რომ არ ილაპარაკო. და არაფერი არ თქვა. მე შენი მსაჯული ვერ გავხდები და ვერ ვიქნები ამ ყველაფრის მერე. და ეს ვიღაცა კი არ არის ეს მერაბ გვაზავა, ეს არის კაცი მეცნიერი, თავის ქვეყანაში შეყვარებული, რომლის დაც ნუნუკა, ცნობილი ენათმეცნიერი, დაიღუპა იმის გამო, სარწმუნოებისთვის გარდაცვლილი ქალია, კაცო. მარხვაში დალია თავისი სული და თავისი ცხოვრება მიუძღვნა უფალს. ეხლა ამაზე მეტი მაგალითი ჩემთვის ვინ უნდა იყოს ბავშვობიდან ვიცი ვინ არის. ხო, აი გულახდილად გეუბნებით ამას რა. მე თქვენ გონია ეს მეიოლება, მე ამაზე ლაპარაკობ, ესა ჩემი ტვირთი. და მე ამას ვლაპარაკობ ჩემი ერის გულისთვის, რომ საბოლოოდ არ მოხდეს რა ჩანგრევა ამ ყველაფრის. რაღაცაზე ხო ვდგავართ? რაღაცაზე ხო ვართ? ეკლესიის მაგინებლად რო გამომიყვანა აქ. ვინ არის ეკლესია? ჯაღმაიძეა ეკლესია? თუ ვინ არის ეკლესია? ის არის სპირიდონ სულანჯიასნაირი ტიპებია ეკლესია, თუ ვიღაცა შალიკოა ეკლესია, აგერ დღეს რო ბოდიში დააუდგება და მივარდება ბასიანთა და ყვირის და წივის? ეგ გასაგებია, იქ რა უბედურებაც ხდება, მაგრამ თვითონ არ არის თანამონაწილე იმ უბედურების მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ დუმილს იკავებდა და თანამონაწილეობდა ამ ცოდვაზე ღარიბაშვილთან, რო რა მიწერ-მოწერები აქვთ ღარიბაშვილ, რა გადანაწილებები აქვთ ამ ნაძირლებს, ბიჭო, ნაკეთები. და ვიღაცა ამ შალიკოს იმას უნდა ავყვე ეხლა მე პროპაგანდონს და დაუწყო აქ ლაპარაკი, მეტი საქმე არა, კაცი, ელემენტარულია რა, ესენი დუელის ღირსადაც არ მიმაჩნია ამათი ისინი, რა ქვია, პროპაგანდონები. აი ღმერთო მაპატიე და იქ პუშკინს რო აქვს რა, ესა ძეგლი აქ ასეთი ლექსი დაწერილი რა, ძეგლი ავიგე ხელთუქმელი, მარად უკვდავი და ვერაფერი ვერ დაფარავს მას ხალხის გზას მისკენ, სვეტი რომ არის დიდ გულარზე ალექსანდრეს ის მასზე მაღლა აღიმართა ურჩ თავის წისკენ და მიდის და ბოლოში ამბობს აი ესეთ სტრიქონს რა, ბოდიში და სრულ ლექსს ვერ მოყვები აქ რა. ო მუზაო მარად დაემონე მაღალ დიდებას, ნუ ცდილობ ქებას, ნურწმუელი გვირგვინ შელჯილდოდ, ფუჭად ჩააგდე გინება და ცირის წამება და რეგვენ კაცსა არასოდეს არ შეეჭიდო. ვის უნდა ვეჭიდაო მე? ვის უნდა ვეჭიდაო ამ ნაძირლებს, რომლის ხელშიდაც დგას მთელი ეს ბიუჯეტი და ჯაღმაიძე თავის შვილს უფორმებს საპატრიარქოს ქონებას, რატო ამაზე არ ლაპარაკობთ, ბიჭო? და ეს ნორმალურია, რომ ჯაღმაიძის შვილს საპატრიარქოს ამხელა რანგის იერარქის სულიერ შვილს აქვს ეგრეთ წოდებული შუპს ბუნაგი,. ბუნაკი ქვია. მე მგონია რომ ეს არის რიტუალი. ეს არის მიმართული ქმედება ქართველი ერის წინააღმდეგ საერთოდ. საპატრიარქოში არ არსებობს ხელისუფლება. სასულიერო ესენი არის კლანი, ციანიდის კლანი, რომელსაც მართავს უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები. შევიდა ეს უბედურება ჩვენთან. აი ეს ისეთი მდგომარეობაა ჩვენთან. ესენი არიან მირონის გამყიდვლები. უმრავლეს შემთხვევაში ესეთებია, თუ ახლა გამოქვაბულში რაღაცა ბერი ცხოვრობს და უფალს ემსახურება, იმას არანაირი კავშირი არა აქვს საპატრიარქოსთან. ესენი არიან დახარბებულები ადამიანურ მოკვდავ ქონებებზე, მანქანაზე, ფულზე, სახლებზე და ასე შემდეგ. და იძირებიან ამ უბედურებაში და ლპებიან ამ უბედურებაში. ვინ არის დღეს საპატრიარქოში ისეთი კაცი, მე ვამბობ იმ საპატრიარქოში, თბილისის ცენტრში როა, იმ სოდომ-გომორულ ცენტრში, ვინ არის დღეს იმის გამკეთებელი, რაც ბერმა თევდორემ გააკეთა და გავა და ემოკვდება რელიგიის და ერის გულისთვის? ნახევარი საქართველო 2,800,000 კაცი ემიგრაციაშია ჩამპალი. სადა ხართ ბიჭო? სადა ხართ? დაგიშალათ ვინმე მამის გაკეთება? ამის თქმა არის ცოდვა? თუ რა არის ცოდვა? ცოდვა არის ის, რასაც თქვენ წლების მანძილზე აკეთებთ ღმერთის, ერის და საქართველოს სახელით. მე ამას ვილაპარაკებ სანამდე მე ჩემს სხეულში სული იქნება, კაცო. ვინ არის ეს? არ ჩემთვის არ არსებობს ეს რაღაცა ხელოვნური კერპები და ესენი და უყურებ ამ დადგმულ სცენარებს და ამ ნიღბებს უყურებ და მიუღებელია ჩემთვის ეს ყველაფერი. ამათი პროპაგანდისტულ ტელევიზიებზე მოხვედრა, ამათი ჯერ ერთი ამ არ მინდა ვინმე ასე ასეთ დონეზე, ასეთ მატერიებამდე დავიდე, მაგრამ კაცი დაკავებულია იმითი ეს ვიღაცა შალიკოს უძახი მაგას, მაგი არაა მამაო. დაკავებულია იმითი 10,000 დოლარიანი ნიფხვები ჩაიცვას, გამოვიდეს იქ ყოველ წირვაზე ახალ-ახალი სამოსებით და ამ დროს ხალხი შიმშილობს და 800 ბავშვი შიმშილით კვდება. რა გააკეთა, რა გააკეთა? რომელი კაცი დააპურა, რა გააკეთა გლობალურად, რა მოძრაობა წამოიწყო? ვის წინააღმდეგ წამოიწყო, ხელისუფლების წინააღმდეგ წამოიწყო, დაუპირისპირდა მის მავნე პოლიტიკას, ანტიეროვნულ პოლიტიკას. ქვეყანაში მართლმადიდებლობის გადასარჩენად გლობალური მოძრაობა გააკეთა, თუ რა გააკეთა? და ესე იგი როგორ არის, იცი? საპატრიარქოში დაჭერილი აქვთ ეგ ბიზნესი, ვისაც უნდათ მიცემენ მღვდლის ტიტულს, ვისაც უნდათ ჩამოართმევენ და ასე შემდეგ. და ასეთი ქმედებებით გაღრწნეს მთელი საზოგადოების ცნობიერება და კაცს საერთოდ შესვლა აღარ უნდა ეკლესიაში. და ამ უბედურებით სარგებლობს კიდე 1000 კონფერენცია და 1000 უბედური მიდრეკილება და ერთმანეთს კოცნიან და ეკუმენიზმის ცოდვაში ჩავარდნილები ტრაქს ულოკავენ სხვადასხვა კონფერენციებს თვითონ. არ არის ბიძია მასე, თქვენ რო გგონიათ სიმართლეს აქ ერთი პირი ამას უყურებს ყველა. ამას უყურებს ყველა, ამას ხედავს ყველა. თურქეთის გავლენა, რელიგიური გავლენა აჭარაზე დღეს როგორც არასდროს ისე არის ძლიერი. და თურქეთი უყურებს აჭარას როგორც ერთ-ერთ აჭარაში მუსულმანურ მოსახლეობას მაპატიოს, ნუ ყველა მუსულმანმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, მაგრამ სადაზვერვო მიზნებით ჩემი ერის მოსახლეობის გამოყენება ესე არის ყველაზე დიდი ცოდვა და ამის წინააღმდეგ არაფერს არ აკეთებს საპატრიარქო. პირდაპირ გადაიცემა ეკლესიაში, როგორც არის რუსთავი ორი, მაგალითად ქიბარ-ხალვაში არის ერთ-ერთი ბოდიში და მეტრაკე არის ჩვეულებრივ იმისი, რა ქვია, თურქეთის სპეცსამსახურის და იქედან გადაიცემა ეს გაღრწნილეები და იქედან ხდება ერის ცნობიერების შეგუება მუსულმანურ მიმართულებაზე და უნდა გამოვიდე ახლა და უნდა უსმინო ვიღაცას აქ დამდგარა საპატრიარქოს დავალებით და მაგინებს მე და ამაზე უნდა გავაკეთო კომენტარები. მაგარი მახატი ხართ, პირდაპირ გეუბნები, გული მტკივა იმაზე, რომ ერთ გლობალურად რო უყურებ ამ ყველაფერს რა, მე მივიჩნევ, რომ ეგ არის ჩვეულებრივ, ეგ არის ფსკერი. ეს არის ტოტალური განადგურება ჩვენი ერის ცნობიერების. და უახლოეს მომავალში ასე თუ გაგრძელდა, ეს იქნება საბოლოო დასამარება. ვინა ხართ? რა ხართ? რა ჯიშის ხართ, ბიჭო, რა გაკლიათ? რა გინდათ ამაზე მეტი თქვენ რაც აქ აქვთ ნახევარი საქართველო ჯერ აღარ დარჩა საქართველო, მაგრამ დაყოფილი გაქვთ მიწებად, მანქანები, ოქრო, ვერცხლი, ქონება, იარაღი. თქვენ ხელშია საპატრიარქოს წარმომადგენელი, კიდე რა გინდათ ბიჭო? რამე არის ისეთი, რომელიც თქვენ მიუღწეველი დაგრჩათ?. თქვენ თამაშობთ ყოველთვის ერის ცნობიერებაზე და საზოგადოებრივ აზროვნებაზე და რამდენი ელემენტი გაქვთ ამისი? რამდენი ელემენტი გაქვთ ამისი და მერე გამოდიხართ და ინკვიზიციას უწყობთ ადამიანებს, რომლებიც არ მოგწონთ. არ ვიცოდე მაინც თქვენ რას აკეთებთ და რითი ხართ დაკომპლექტებულები და თუ პატიოსნები ხართ, მაშინ ასე რატო ხდება, როგორც ხდება? რატო თქვენ არ დგახართ თქვენ ადგილზე? მაგრამ მოსაწყობია ქვეყანაში რო ისურბნისი და გამოდის აქ და ესა სიმართლის თურმე მე ვყოფილვარ გველი რო აგერ ცნობიერებაში შევდივარ საზოგადოების და იქ რაღაცა ცუდს ვლაპარაკობ და ასე ვშვები და ისე ვშვები და აგერ უყურებს ქართველი კაცი ხვალ გმაზე გარიცვლება ეს რეალობა რომლებიც ამგენისგანაა წარმოშვებილი. და ამას ვილაპარაკებ ყოველთვის, იმიტომ რომ მე ახლა აქ არავის იმას არ დავიწყებ, რა ქვია, თქვენ უნდა ნახოთ ქართველი კაცის ყოფა უცხოეთში რა არის. გასაგებია საქართველოში რა არის, რომ მძიმეა. ქართველი კაცის ყოფა არის ძალიან მძიმე. და ქართველი კაცის ყოფა არის მტკივნეული სამშობლოში, მაგრამ თქვენ უნდა ნახოთ მიტოვებული ქართველების ყოფა უცხოეთში რა არის. და მე ყოველ ამასთან შეხება მიწევს, მე მიწევს ყურება, მე ამა თვალებში ყურება მიწევს. და ეს არის ჩემი უღელი და ტვირთი მოცემული ჩემი ღმერთისგან. რა უნიჭო კაცი უნდა ვყოფილიყავი, რომ თქვენთან სალაპარაკო ენა არ მომენახა. მოღალატე რო ვყოფილიყავი ჩემი ქვეყნის. თორე თქვენ ბიჭო ლამაზად მოლაპარაკე კაცს. რამეს მიცემთ კი არა, ტრაკის ჩათვლით ყველაფერს დაულაგებთ წინ. რომ თქვენ ლაქიობაში ჩადგეს დღეს ადამიანი, რომელსაც ვიღაცა უსმენს. თქვენ როგორც არასდროს კარგად იცით, რომ საზოგადოებრივი გავლენა დგება პატივისცემით. და ეხლა გინდათ, რომ გამოვიდე მე აქედან და დავიწყო ისე ლაპარაკი, რომ აი თურმე ვიღაცა აი ამ შალიკოს განმადიდებელს პროტესტი გამოუხატია ჯაღმაიძის მიმართ და მერე ერთ-ერთ აქციაზე თურმე ფეხი მოუდრიკა კარდინალ რიშელიეს და ასე უნდა ველაპარაკო, რომ მამა ანდრია ღვთაებრივო, ო სხივთმოსილო არსებავ, შეიძლება მე ჩემი აზრი გამოვხატე, მაგრამ მომინდე და შემიტევე მე ცოდვილს რამე თუ მე როგორც ცოდვილმა ეს ვთქვი. აი ესეთი ტონი უნდათ, გამიგე? ვაი თქვენ გამოყლევებულებო თქვენ. ვაი თქვენ უღმერთოებო თქვენ. აი კაცი არ არსებობს და ნება პოლიტიკური საეკლესიო პოლიტიკის გაკეთდეს ქვეყანაში რო ისურბლისი თუ არა, ქუსლები გაქვთ დასაჭრელი, როგორც გააკეთა ეს წმინდა მეფეებმა საქართველოში. და საწმენდია ერი, როგორც ტაფა არის, ასე სახეხი. ცხიმიანი კერძის შემდეგ რო გაკეთდება. აი ესე ხართ საწმენდი, დედა გაქვთ მოსატყნავი სათითაოდ. თუ თაშხიამ რო იმაში ჩაყარა თონეში ყანდურები და დამარხა იქ. აი ისე ხართ თქვენ დასამარხი ამას, აი პროსტო ჩვეულებრივ თანამედროვეობაში ძალიან რთული გასაკეთებელია ეს. ამას ფორმები ჭირდება, რომ დროსა და ეპოქას მოერგოს თქვენი საზოგადო გასამართლების საქციელი. თორე გასაკეთებელი ხართ, გასაკეთებელი კი არა, რა არ თამაშობთ, საერთოს არ აგროვებთ. თუ რა? რომელიმე უკეთესი ხართ იმაზე, ყანდურებზე, აი იქ თუთაშხიაში რო არის მოცემული? ატმი კურკიტოლა და ჭერმი კურკიტოლა რო ვერ გაგიყვიათ ბიჭო ერთმანეთისგან თქვენ? აი იმ ბასიანთან ბრძოლა, თქვენი ბრძოლა და პროტესტი ბასიანთან სხვა მეტი არაფერი არ იყო თუ არა ატმი კურკიტოლა და ჭერმი კურკიტოლას გაყოფა. აბა რა იყო? რომელსაც უმრავლეს შემთხვევაში მრევლს უძახით თქვენ. ფანატიზმში ვინც გყავთ ჩაგდებული და ზოგთან მიმართებაში კიდე უბრალოდ გაჭირვებიდან გამომდინარე დაბრმავებულები რო არიან, ერთადერთი იმედი რო აქვთ ღმერთი დარჩენილი, იმიტომ რომ ზოგმა შვილი დაკარგა, ზოგმა უახლოესი საყვარელი ადამიანი დაკარგა და გამოსავალს რო რელიგიაში ეძებს და რა თქმა უნდა მე ასეთ ადამიანებს რა უნდა უთხრა? რა უნდა უთხრა? ეს არის ზუსტად ის გზა, მაგრამ აი ამის ძიებაში თქვენ რო ჩაიგდეთ მათი სენტიმენტები ხელში. და აი ამ ხალხით რომ არანჟირებთ. და რო გადაფურცლავ, აგერ რა გაქვთ ნაკეთები,. შეიძლებაო სიმართლე იციანო და შეიძლება სიმართლე არ იციან და მერე თავისას ამატებენო. აი ესეთ რაღაცეებს ისვრით ასე რა, ღიად ვითომ ეს იყოს და არა იყო რა, ეგრეა რა ზღაპარი, ბავშვს რომ მოუყვები ღამე, ისიც თუ მოგისმინა. სირცხვილია ბიჭო. არა ხართ თქვენ მარტო ისე რა ფანატიკურ ზომბებად რო აქციეთ მაგ ბარეორი და რასაც გინდათ იმას რო აკეთებთ და მასა. და ეს მასა არის გამოწვრთნილი მასა, იმიტომ რომ ამ მასამ საზოგადოება აღარ არის. სამწუხაროდ აღარ არის, იმიტომ საზოგადოება რო იყოს, არც თქვენ არ გაპატიებდათ ასეთ გაღრწნილ დამოკიდებულებას, არც ხელისუფლებას არ აპატიებდა ოპოზიციას, მით უმეტეს, იმიტომ თვითონ იქნებოდა ეს მასა საზოგადოებრივი ოპოზიცია. ქვეყანაში არ არსებობს შრე, რომელიც თავის ინტერესს დაიცავს. ეს არის მასა, ეს საზოგადოება არ არის. და ეს არის სამწუხარო. და თქვენ ზუსტად ამ მასას მართავთ გარკვეულწილად. სენტიმენტებით და სიმახინჯეებით და თუ ვინმე ამაში ხელს შეგიშლით, თუ ვინმე დააპირებს, რომ ცნობიერებითად ილაპარაკოს სიმართლე, რომელიც თვალის ამხელია, ხო? მერე გამოდიხართ არქიფოსეთურივით და იტყვით, რომ არაო, კაცო, ერთი, ორი და სამი კოჭი კი არ უნდა წამე, ყველა უნდა წამერთო, ერთი უნდა დამეტოვებიაო, როგორც თუთაშხიაში, რომ ამაზე ახლა დიდ სიბრძნეს მე ვერ ვილაპარაკებ და ვერ ვიტყვი. ეს არის რეალობა, ეს არის სამწუხარო არსებითი მოცემულობა. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს ბოდიში რა. ვერ დავდგები მე ახლა ვიღაცა მორგოშიების დონეზე, ვიღაცა იმის დონეზე, მაკლერი, მე ფალავანდიშვილების დონეზე და კიდე იქ ყალბი რაინდები რო ყავთ. მილიონერები რო გახდნენ და მილიონერთა სკოლა რო აქვთ იმაში ვასაძეზე ვლაპარაკობთ, რომ მე ვაგინებ მე ვასაძეს და ვაგინებ და ვლანძღავ. აბა რა არის კაცო ქვეყანაში გაუნათლებლობის სინდრომია, დამარცხებული საზოგადოებაა და ამდენი ობოლი ბავშვი, ამდენი ბავშვი კვდება, მიტოვებულია, ამდენი ვეტერანის შვილი დარჩა, რომელსაც მშობელი არ აყავს და 10,000 დოლარი ერთ თვეში ამის სკოლაში უნდა აგერ კაცო ბავშვი რო ასწავლონ და დაარქმევენ წმინდა გიორგის სკოლას და ამ წმინდა გიორგის სკოლაში ჯაღმაიძე იქნება მთავარი რექტორი. ეს არის ჩვეულებრივი მეკრთამეობა. ეს არის საპატრიარქოს მაღალი იერარქის მოსყიდვის მცდელობა, ბიჭო. ნუ შენ სკოლაში ლექტორად გყავს დასაქმებული და ფულს უხდი იქ. და მერე გამოვა ეს ეგრეთ წოდებული შენი სკოლის ლექტორი და იმაზე რა ქვია, შენ პოლიტიკურ აქციებზე მისი მრავალი მილიონიანი ჯიპიდან ხელს გადმოწევს და გაკურთხებს. და ამას უყურებს ყველა. და თქვენ გინდათ რომ ესეთი რაღაცა ნორმალური იყოს, რა ფორმით გააპრავებთ ამას? ბიჭო, როგორც ტრაქში ტყნაური არ პრავდება კაცისგან. პირდაპირ გეუბნებით ამას. მე ახლა სულ ერთ ადგილზე მახატია ამ ჩემ ლოგიკას, როგორ მიიღებს ვიღაცა საპატრიარქო ერი ნაძირალა რა, მე ჩემი ლოგიკისთვის მე გავსამართლები ღმერთთან. ვაგებ პასუხს და თქვენ აგიაგეთ თქვენი საქციელებისთვის რა. მე ზუსტად ასე ვლაპარაკობ იმ მასასთან, რომელმაც უნდა დაინახოს სიმართლე. ნუ დაინახავს, მისი პრობლემა არის. მაგრამ თქვენ აი ესე უნდა გელაპარაკოთ. თქვენ ღირსი ხართ ასეთი ლაპარაკი, თქვენ ასეთი ლაპარაკი დაიმსახურეთ, რომ ვერ გაგიგიათ, ქუჩის ბიჭები ხართ, მღვდლები ხართ, თუ საერთოდ რა ხართ და რა გინდათ. აი ესე გელაპარაკებით თქვენ ეს დაიმსახურეთ. და კი ბატონო, შეგარგოთ ღმერთმა თითოეული შესაბამისი სიტყვა, რაც თქვენთან მიმართებაშია ნათქვამი. რა თუ უნდა მღვდელს მილიონიანი მანქანა და iPhone 15 რა 5000 ლარიანი ტელეფონი რა თუნდა? რა 200-300 ლარიანი ტელეფონით არ გაშუქდება აქცია? ფანდრიანინო კითო ხო არ გააშუქებსო აბაო მამაო, იმასო რა ქვიაო, აქციასო ფანდრიანი მადლი იყოს. თუ არა ღვთის სიტყვა. ისე მოვიდა ჩვენამდე საერთოდ არ ქონიათ ხელში არც ფანრიანი ნოკია, თქვენ ურწმუნოებო. მაგრამ მადლი რო არა გაქვთ და პროპაგანდას აკეთებთ თქვენ პროპაგანდონებო. ასეა. აი იმიტომ iPhone 15 კი არა, iPhone 2000-იც რო გქონდეთ ხელში, ხო? თქვენ სიმახინჯეს და თქვენ ტყუილს და თქვენ თვალთმაქცობას საზოგადოების წინაშე, თქვენ ციანიდის კლანო თქვენ, ხო? სიწმინდეთ ვერ გაასახებთ ვერასოდეს, ვერასოდეს. ეს არის სიმართლე რა, გინდა 1000 მორგოშია გყავდეთ, გინდა 1000 ფალავანდიშვილი გყავდეთ, გინდა 1000 ყალბერაინდი გყავდეთ, ის ვასაძე რო ჯერ ერთი ახლა დიდი პატივისცემით ვასაძეების მიმართ, მაგრამ არა ხართ ვიძია თქვენ ისინი, რა ქვია, არც თავადები, არც აზნაურები და ასე შემდეგ და პირადად ვასაძეს თუ აქვს პრეტენზია კეთილშობილ სისხლზე, ჩვენ ნემსაძეები თავადები არ ვყოფილვართ რა. და აზნაურები ვიყავით და გაკურთხებ, მოდი აგერ ჩემთან და გაკურთხებ. მე შენ როგორც საჭიროა ისე ვასაძეს ვეუბნები აგერ ხუმრობით რა. შებრიყო შენ, გვარს მოგცემ თუ გინდა. გვარს მოგცემ თუ გინდა. შენ მილიონები ვინც მოგცა წადი იმ ქვეყანაში და ეთაყვანე იქ რელიგიით ვაჭრობას რო გავალებენ ჩვენ ქვეყანაში საქართველოში. იცის ამას ვისაც ვეუბნები იქ პირველი თანამდგომი რო არის იმ სპეცსამსახურის საპატრიარქოში როა ჩანერგილი. და ამას გონია ახლა არ ვიტყოდი, რას ქვია, არ ვიტყოდი კაცო. თქვენ ხართ ეროვნული ხელისუფლების ტყვის მსროლელები და ვასაძე იყო ზვიად გამსახურდიას რო აგინებდა 24 საათი და უკმარი ქალების რაღაცა იდეოლოგიურ სინდრომად რო იხსენებდა კაცს, რომელმაც საბჭოთა კავშირის ბურუსიდან გამოიყვანა ერი და 6 თვე არ აცადეს ყოფნა ამ ღორიშვილებმა და მერე ეს ის შალიკო, რომელიც იმას შევარდნაძეს აზიარებდა. ეს ის შალიკოა ბიჭო, რომელიც ზიარების, აღსარების და წესის აგების საიდუმლოებზე ლაპარაკობს. და რამეს რო ვიტყვით, თურმეო აგერო იციო რაო, მაშინო თუ ასე არისო ლაპარაკიო, ქრისტეო იუდას მოძღვარი იყო, მაგრამ ამის გულისთვისო ქრისტესო ვინ განსჯისო? არავინ არ განსჯის ქრისტეს მაგის გულისთვის, მაგრამ ქრისტე იუდად არასდროს არ ქცეულა. და თქვენ ბიჭო შევარდნაძეს გადაასწარით. შევარდნაძე წავიდა და იმის მერე 1000 შევარდნაძის ხვრელში შეძვერით და 1000 შევარდნაძის ნაბიჭვრის უკანალი გამოიცვალეთ. ქრისტეს ედარებიან ეს დედამოტყნულები ესენი. და ქრისტეს ნაირი მაგალითი მაინც მიეცით, მაგრამ რა უნდა მიცეთ ეკლესიები იმათ აქვთ გადაქცეული ხურჯინებად. ქორწინება, ნათლობა, აბა როგორ გინდა, აბა მღვდელს რჩენა არ უნდა? მერე გეტყვიან და აგერ რო ეტყვი მაგალითს და ფაქტს დაუდებ და სიმართლეს დაუდებ წინ რომ iPhone 15 რომელიც ეს არის ერთი ფუფუნების საგანი, რომელიც მღვდელს ნამდვილად არ არის აუცილებელი ქონდეს, მერე გეუბნებიან რომ ეს არის აი ეს როგორ თქვი შენ მკრეხელო ეს ცუდო არა და ბიჭო ხე ნაყოფით იცნობა. სახარებისეული სიტყვები არის. ხე იცნობა ნაყოფით. და რომელი ნაყოფს უნდა დაუჯერო მე ვიღაცა ხელისუფლების პროპაგანდონურ ნოესთან დამჯდარე, რომელმაც მე რამდენი ცოლი ყავს არ იცის. შალიკოს, რომელიც გვიყვება ზღაპრად, როგორ დაიჭირა ყურებით ეშმაკის იზმარში, თუ რა ვიცი, ნახა თუ რაღაცა 1000 იდიოტობა და მერე როგორ თავის ოჯახთან, თავის ცოლთან როგორი დამოკიდებულებები აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე თქმა ამრავლოს და მისცეს ბევრი შვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ არ მინდა რა ამ კაცის დადგმული სცენები რა. ნაკლები ნდობაა. ნაკლები პატივისცემაა გამომდინარე ნდობიდან. და თუ ასეთი მორწმუნეა, თუ ასეთი ღმერთის სიყვარული აქვს, რატო არც ერთ რეალურ აქციაზე ხელისუფლების წინააღმდეგ არ დამინახია მე ეს ხალხი? მე ეს ხალხი არ დამინახია და რო მოითხოვდი ამათგან პასუხს, როგორ ცემ, ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით. და ამ დროს თვითონ არიან პირველი პოლიტიკის გამკეთებლები, ეს დედამოტყნულები ეგენი. და დღეს რასაც აკეთებენ, ეს არის ჩვეულებრივ ხელისუფლების დაშანტაჟების მცდელობა. იმიტომ რომ მოიპოვონ გავლენა ახალ საპარლამენტო ძალებზე, რომელიც მართულია უცხოეთის სპეცსამსახურიდან. რო არ დაკარგონ თავიანთი აქტუალიტეტი და ლაივების უნდა შემეშინდეს ახლა ეგ გორგასლის ძეგლის ქვევიდან რო ჩამიწეს ვიღაცა გამოყლევებული. მე არ მეცალა თქვენთვის, არ მცალია, იმიტომ დაკავებული ვარ ძალიან მძიმე ცხოვრებით ემიგრანტის. მე ჩემი ბრძოლა მაქვს, როგორც ჩემი ერთან მიმართებაში, ისე ამ ერში, სადაც უცხოელი ვარ. და ჩემი ბრძოლა შედგება აბსოლუტურად ძალიან სერიოზული ყოველდღიურობისგან. ჩემი თავის გადასარჩენად. და ნუ არ ჩამოვთვლი ახლა, იმიტომ თქვენი მოცემულობით და თქვენი ინტელექტუალური შესაძლებლობებით უცხოეთში ხანგრძლივად იცხოვრებთ კი არა, ერთი დღე ვერ გაათენებთ. ვერ გაათენებთ. იმიტომ რომ თქვენ მხოლოდ თქვენი ცხოვრება ვიღაცის ტრაქში ხამის გათენებით და თავის კურის წარმოგიდგენიათ. და მე ამ რეალობისთვის ვიბრძვი. ვიბრძვი ყოველდღიურად. და რადგან მე ამას ასე არ ვლაპარაკობ, როგორ მიწევს აქ დღის და ღამის გატანა და ბრძოლა გადარჩენის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე უბრალოდ არ შემიძლია ამ ყველაფრის თქვენებურად წარმოსახვა და წარმოჩინება. ზოგი რო ემიგრანტს ემათხოვრებით იქ ფულის გულისთვის, ზოგი რო ტელეფონით აკეთებთ პარაკლისებს და რელიგიურ მსახურებას ჩადიხართ ვიღაცის თვალში მოსახვედრად. მე ესეთი რაღაცეების გაკეთება არ შემიძლია. მაგაზე უფალმა თქვა, ვინც ილოცება ფარულად და ვინც ილოცება ღიად. და არ მინდა იმის ციტირება, არსებობს ბიბლია და არსებობს ადამიანის სული და არსებობს მისი მდგომარეობა და უნდა მივიდეს კაცი იქამდე და არა აქედან დაიწყოს ქადაგებები. მით უმეტეს მე მღვდელი არა ვარ აქედან ქადაგებები დავიწყო. უბრალოდ თქვენი საქციელი არის ძალიან რადიკალურად განსხვავებული იმ მორალისგან, რასაც ქვია ქრისტიანული მორალი. სიმართლის ლაპარაკის წინააღმდეგები ხართ და აი ფუთავთ თქვენ საქციელს რაღაცა იმითი ღრმა მეტყველებით. მე ვაგებ ჩემი სიტყვების გამო ჩემ უფალთან პასუხს, როცა წავდგები. თითოეული ბილწი სიტყვისთვის, თუნდაც რომელიც თქვენს წინააღმდეგ მithქვია და თქვენ აგეთ უფლის წინაშე პასუხი, რასაც თქვენ იერის სამშობლოს და ღმერთის წინაშე აკეთებთ. მე არა ვარ ამ ცოდვების შემდარებელი, რომელი უფრო დიდი ცოდვაა, მე განსხვავებას ამაში არ ვეძებ. მე ამისთვის არ ვიბრძვი. მე ვიბრძვი იმისთვის, რომ თქვენ არ მოგეცეთ იმის საშუალება, რომ 24 საათი თქვენ ილაპარაკოთ ჩემი ერის ღმერთის და სარწმუნოების სახელით. თქვენ ეკლესია არა ხართ. ეკლესია ქართველი კაცის და ღმერთის არის ზეცაში და მიწაზე არის ტაძარი. და ის ტაძარი, რომელიც მიწაზეა, თქვენი უღმერთო საქციელით თქვენ ბევრჯერ წაბილწეთ. წაბილწეთ. აგერ მიდევს ზუსტად. თქვენი ქმედებები. რამოდენიმე 100 ევრო არ მეყო იმაში, რომ ამომეღო უშიშროების ფაილები დამედო და ერთი პერიოდი ვიყავი რა და ძალიან ამ ყველაფერში ჩაძირული და ვკითხულობდი ყოველ ღამე, მერე ძალიან ცუდად გავხდი და მკურნალობა დამჭირდა, არ დაგიმალავთ. წამლების მიღება დამჭირდა იმის გულისთვის, რომ მე კაც რომელსაც სრული მე და მეგონა წარმოდგენა რა მდგომარეობაში იმყოფება ჩემი ერი. და მე გეუბნებით, რომ მე ჯანმრთელობამ ვერ გამიძლო ამ ყველაფერზე. იმიტომ რომ ყველგან დევს სარკომა. საზოგადოების ძირგამომთხრელი ადამიანები არიან ყველგან. და ამას ლაპარაკი, სად, როგორ, რანაირად და რა ვითარებაში, თუ ვინმე საქმე აქ პასუხს დაუბრუნებ და არ მივიღებ ვიღაცის ქმედებას, სიყალბეს, რეალობად არ გავისაღებ, თურმე ცოდვა ყოფილა. წადით ბიძია, თქვენი საქმე ნახეთ, ტოლი ნახეთ, კოჭი გააგორეთ. რომელი ჩემი ტოლი ხართ თქვენ მე დუელში ძალიან დიდი უპირატესობა მექნება. ძალიან დიდი უპირატესობა მექნება თქვენ რო დუელში გამოგიწვიოთ. თქვენ ადამიანმა უნდა დაგტოვოთ იმ ჭაობში, სადაც ახართ. საპატრიარქოს ყანდურებს ვეუბნები აქედან, ვიცი ვისაც ველაპარაკები. გასაგებად ველაპარაკები ძალიან. კიდე ერთი თქვენი ტრაკის გათამაშება. თქვენ იცით ჩემი დამოკიდებულება, როგორ დასრულდა პირველი ტრაკის გათამაშება თქვენი, თქვენ ვისაც გსურთ რომ აქ შექმნათ ძალაუფლება საპატრიარქოში ჩაბუდებულო უღმერთო დემონებო. თქვენ არა ხართ უფლის კაცები. თქვენ არც ღვთის კაცები არა ხართ. პირველი მცდელობა გქონდათ ტომარაძის ხელით გაგეკეთებიათ ეს ყველაფერი. და დასრულდა ყველაფერი იმითი, რომ დედის ტრაკი დაგემხოთ თავზე. ეხლა ეს გამოსცირებული მოგიძებნიათ. მე გულახდილად გეტყვით, რომ მე ასეთი დონის მოთამაშე, კი ტომარაძე ამასთან შედარებით კიდე ფიგურა არის. მე არ ვიცი ეხლა, თუმცა არ წარმოადგენს ჩემთვის არანაირ სირთულეს, ერთი ესე გავაკეთო ხელი და ეგრევე, ნუ დაახლოებით ვიცი რა ტრაკიდან გამოსული ორგანოა, მაგრამ სიღრმისეულად მე ვიღაცა აქ იმას რა ქვია, ხელის ბიჭს არ გავეკიდები არანაირად რა. კაი ბიჭი და ლამაზი, კაი ბიჭი და ლამაზი ბიჭი კი არა, კაი კაცი და ლამაზი კაცი და ჭკვიანი კაცი, ხო, თქვენთან საქმეს არ მოიცემს. და ეგ ნარატივებს არ მესმის, მე რომელი ისაა დონე ესა სკოლის იმაში სამხედრო აკადემიაში გვასწავლიდა ძალიან ცნობილი ავტორი, უშიშროების ყოფილი პოლკოვნიკი გურამ რუსეიშვილი. და ნუ ახლა ძალიან ძლიერი პიროვნებაა, ვერ დავმალავ, ძალიან განათლებული ადამიანია, მისი მსოფლმხედველობა აქვს, მისი შეხედულებები აქვს და ნუ ახლა იმის სკოლის მერე, ნუ ახლა რაც გავიარეთ იმ ლიტერატურის მერე, ხო, აი ესეთ რა ნარატივებს რო წავაწყდები, რომ აი თუ ჭკუით იქნები კიდე შეგინდობ თუ არა და რა? რას მიზამ? იმაზე მეტი რა უნდა მიქნა, რა მდგომარეობაშიც ვიმყოფები, სამშობლო წამართვით, თავზე დამასხით, დამესხით, მამა მომიკვდა და იქ არ ვიყავი ცერემონიაზე, არ დავესწარი, ვერ დავესწარი. ვერ დავესწარი. და ამაზე მეტი რა უნდა დავმართოთ? ერი, ჩემი ერი ჩემ თვალწინ ლპება აგერ უცხოეთში და კვდება, ამაზე მეტი რა უნდა დავმართოთ? ქვეყანას არ დამართოთ, რამე თუ რა, მე თუ დამმართებთ, კიდე ამას აიტანს ერი. და ამ ნაძირლებს დრო აქვთ იმისთვის გამოვიდნენ აქ და ეგ მლანძღონ და მაფურთხონ და წადით ბიძია და ვინც საგინებელია და ვინც სალანძღავია ის აფურთხეთ და ის ლანძღეთ. სანამდე ხელისუფლებას ახსენებთ, მანამდე შანელის დუხს რო ისხამთ, პირში რამე ცუდი სუნი არ გამოგეპაროთ იქედან თქვენ დედამოტყნულებო. როდესმე საპატრიარქოს ულაპარაკია იმაზე, რომ ქვეყნიდან არის სერიოზული ემიგრაცია გასული, რომ სახელმწიფო ვაჭრობს თავისი მოქალაქეებით, რომ სამედიცინო მიმართულება გადაქცეულია საქართველოში ექსპერიმენტალურ გილიოტინად, სადაც ამ ყველაფერს ეწირება ბავშვების სიცოცხლე, ქალების სიცოცხლე, კაცების სიცოცხლე. არ ულაპარაკია ამაზე, არ აწყობს და მაგიტო. საპატრიარქო თანამონაწილეა ეშმაკის მანქანით ჩვენ ქვეყანაში, თუმცა ყველაფერი იცის. იცოდა და ეცოდინება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია სხვანაირად ესა ხელისუფლების ერთ-ერთი შტო ჩვენ ქვეყანაში. ეკლესიის გავლენა საქართველოზე. ეს არის ღმერთის გავლენა ერზე, მაგრამ საპატრიარქოს გავლენა ერზე, ეს არ არის ღმერთის ძალაუფლება დღეს. ეს არ არის ღმერთის ძალაუფლება. ისეთი გაგებით ვახტანგ გორგასალს რო წიხლი ჩაარტყა პირში, მაშინდელმა სასულიერო ლიდერმა. სანამდე საქართველოს ავტოკეფალიას მიცემდა ვახტანგი. აი დაახლოებით ესეთი უბედურება ტრიალებს ჩვენ ქვეყანაში, ოღონდ ვახტანგისნაირი კაცები არ არიან. დავითისნაირი კაცები არ არიან. ბერი თევდორესნაირი სასულიერო პირები არ არიან. ეს არის მთელი უბედურება. ყანდურები არიან მათ მაგივრად. ღარიბაშვილისნაირი ტიპები არიან მათ მაგივრად. კობახიძისნაირი ტიპები არიან მათ მაგივრად. სააკაშვილისნაირი ტიპები არიან მათ მაგივრად და ამ სიმართლის მომსმენი კიდე გამოვა და იმას იტყვის, რომ თურმე ყველას ვაგინებ. აი ეს არის უბედურება. ამაზე მტკივა მე გული. და ეს მაწუხებს. მე ამაზე საუბარს არასოდეს არ დავთმობ. ეს არის ჩემი ორთაბრძოლა, ეს ჭიდილია. მე ამ ომში შეგუებული ვარ ყველანაირ მარცხს. მე წინასწარ შეგუებული ვარ. მე შეიძლება მე შევედი წაგებულ ომში, მაგრამ მე სხვა უფლება არ მქონდა. იმიტომ რომ ესაა ჩემი სამშობლო. ქვეყანაში შეიძლება ბევრში ვიცხოვრო, მაგრამ სამშობლო სხვა არ შეიძლება მქონდეს. აი ამის თქმა მინდა მე. და თქვენ კიდე, თქვენ ნაძირლებო, თქვენ. 1000 სამშობლო გაქვთ საქართველოს გარდა. 1000 სამშობლო. და რა გაქვთ ნაკეთები თქვენს სხვა სამშობლოში, სანამ ჩვენ სამშობლოს მოევლინებოდით დამაქცევრებად, ეშმაკმა იცის მაგი. თქვენი აზროვნება ექვემდებარება სხვა მსოფლმხედველობას და სხვა ფილოსოფიას. მე მოდი ამას გავაკეთებ და მერე სიცოცხლის მერე სიკვდილის ეტყობა თუ ვინმეს არ წამთ, ესა ხართ თქვენ. იმიტომ რომ თქვენნაირი ტიპები სინამდვილეში სიცოცხლეშივე მკვდრები არიან. მკვდრები არიან ჩემთვის ეხლა თქვენ ხართ ჩვეულებრივი მიცვალებულები. ადამიანი, რომელიც ეკლესიაში ციანიდ შეიტანს, ადამიანი, რომელიც საპატრიარქოს ქონებას ბუნაგად აქცევს, ადამიანი, რომელიც გაღრწნის, ჩააგდებს, ჩააფურთხებს ქართველ ერს სულში და კოლაბორაციაში იქნება ხელისუფლებასთან იმის გულისთვის, რომ ძალაუფლების შტო გაინაწილოს. როგორ უნდა იყოს? აბა, ჩემთვის მისაღები უნდა იყოს ასეთი ძალა? და ღმერთის ძალა უნდა უძახო და ღმერთის ხალხი უნდა უძახო ამას? არა. მტრები ხართ თქვენ ჩემი ქვეყნის, ვინც ამას აკეთებთ. და ვინც იმას კადრულობს, პროპაგანდაში ემსახუროს საპატრიარქოს დღეს, ავრცელოს მისი ნარატივები და როგორ ნარატივებს ავრცელებთ თქვენ, როგორ ნარატივებს ვიღაცა ბექა ვარდოსანიძესო იმას რაღაცას ეუბნებოდაო და რო შეხედო ამ დღეს როგორია იცი დღეს საპატრიარქოს კუზაოდან აშუქებდა საპატრიარქოს აქციებს ეს მეტრაკე ვარდოსანიძე და მერე გამოდგა და საპატრიარქოს დაუწყო გინება და უყურებს ამ ხალხი ამ საზოგადოების ფართო მასა ასეთ ცვალებადობას, ასეთ სხვადასხვა შეხედულებებს გაყოფილს, აი ამათ ბრძოლებს უყურებს და რა თქმა უნდა დაბნეულია. დაბნეულია და ესენი ცდილობენ რომ ამ ბურუსში იშომონ დაიჭირონ თევზი და მაგალითს ბევრს მოგიყვანენ. ცოდვას ბევრს გიყვენ, ჩვენ ცოდვას ვებრძვით და ჩვენ ამას ვებრძვით და ქრისტე ასე იქცეოდა და ქრისტეს მოსწავლე იუდა იყო და მერე ქრისტე ხო არ არის დამნაშავე. კიდე ერთხელ ვიმეორებ, ქრისტეს მოსწავლე იყო იუდა, მაგრამ ქრისტე იუდა არ ყოფილა და სიძვა სიყვარული არასდროს არ ყოფილა და ეშმაკი ღმერთი არასდროს არ გამხდარა. აი ეს არის თქვენი პასუხი. ამას გეტყვით ყოველთვის. ვიცი რომ ვერ მიტანთ, ვიცი რომ გეზიზღებით, ვიცი რომ ბევრი რამე გაგიკეთებიათ ჩემს წინააღმდეგ, ჩემზე თავდასხმაც იზორიასთან ერთად მოწყობილია საპატრიარქოსი და ვიცი მე ეს ყველაფერი. თქვენ ხართ ჩვეულებრივი კაცისმკვლელები, დამჭერები და გამაუბედურებლები და მე კიდე ვიძიებ ამ საქმეს. აგერა მაქვს უშიშროების მასალები და მე ვიცი თქვენ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც სიმართლეს ლაპარაკობს, რა საქმეში ხართ გარეულები. და მე კიდევ ერთხელ გეტყვით, მე საზოგადოებისთვის დახმარება არასოდეს არ მithოვია. მე არასოდეს არ მithოვია საზოგადოების დახმარება, მაგრამ ერთხელ და სამუდამოდ ამათი ტრაკის თამაშები რო დამთავრდეს, 1000 წიგნები იბეჭდება დღეს, რა ვიცი, ხო იბეჭდება 1000 პროჭები ყავთ, თინა ხიდაშელს თავისი სტამბა ყავს, დედამოტყლულ ბერძენიშვილს თავისი სტამბა აქვს, იქ რა ვიცი, ბავშვებში რო 1000 სოდომიტური ცოდვა გაავრცელონ თავისი სტამბა აქვს, აგერ მაკდონალდსებში ცალკეში აქვთ გარყვნილება და მთელი რაღაცეები და საპატრიარქოს კიდე თავისი ისა აქვს სტამბები, სადაც ღმერთის სახელით თავისი სისულელეებს აკეთებს. ხო შეიძლება საზოგადოებას მიეწოდოს ინფორმაცია რა იწერებოდა უშიშროებაში პატაკების სახით და რა ინფორმაციებია ნაგროვები. და დავწეროთ ეს ყველაფერი და მივაწოდოთ და დავბეჭდოთ და მივაწოდოთ როგორც წიგნი კაცო. და გადაშალოს ქართველმა კაცმა ეს და წაიკითხოს რა მდგომარეობაში იმყოფება. აი ეს უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ დედა მოგეტყნათ საბოლოოდ. ეს ხო არ არის დავით ნემსაძის რაღაცა მემუარები, ეს ხო არ არის დავით ნემსაძის შეხედულებები, ეს ხო არ არის დავით ნემსაძის იდეები, ეს არის ის რეალობა, რომელშიც დღეს მთელი ერი და სასულიერო ცხოვრება ცხოვრობს. და გაიგოს ერმა, უნდა გაიგოს ერმა იმისთვის, რომ ქვეყანაში დადგეს თანამედროვე რუის ურბნისი, ერი უნდა გახდეს მსაჯული ამათი. თორე ჯერ რო ბერი ერყვნება, მერე ნადგურდება ერი, თორე ერი რო ნადგურდებოდეს და მერე ბერი, ესე არასდროს არ ყოფილა. აი ესე უნდა დაიბეჭდოს, ეს ყველაფერი უნდა დაიბეჭდოს და უნდა მიეცეს საზოგადოების ფართო მასებს სანახავად. რა მდგომარეობაში იმყოფებიან და რას აკეთებენ ეს ნაძირლები ესენი. რამდენი მღვდელია, აი რო გაშლი თავისი სურათებით როა მოცემული და ვინ რას აკეთებს, როგორ აკეთებს, რითი არის დაკავებული, რა ქონებებს ესენი ფლობენ, რა ურთიერთობები აქვთ ერთმანეთში, რა სასიყვარულო დამოკიდებულებები აქვთ მრევლთან. და უნდა დადგეს მერე დიდი ჯულის კანონი და ამ დიდ რჯულის კანონთან უნდა დაიწყოს ლაპარაკი, რამდენად მისაღები არის ეს ასეთი ცოდვა, რომ საზოგადოების და სულის სათავეში მდგომარეობდეს და ვიღაცამ სასულიერო პირებიდან უნდა აიღოს კისერზე ის, რომ დაუდგეს ამათ მსაჯულად და ხელიდან გამოგლიჯოს ქრისტეს მწვალებლებს, რომლებსაც მიზნად უდევთ ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის გაყოფა. თქვენ არ იცით იქ რა ხდება, იქ რაზე მიდის ლაპარაკი. ეს არის ბრძოლა ქართულ რელიგიასთან, ქართულ მართლმადიდებლურ სარწმუნოებასთან. ამათ უნდათ დაყონ ქართული ეკლესია, ქართული მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც საბერძნეთში არის დაყოფილი. სხვადასხვა მე არ ვეხები არც ერთ მართლმადიდებლურ მიმართულებას და არც ერთ სხვა ქვეყანაში არ მინდა მაგაზე ლაპარაკი. არ მინდა, მაგრამ ამათ ინტერესია ასეთი. ამათ ამ უღმერთოების, ამ ხელისუფლების მოყვარეების. ამათ უნდათ რომ ესე დაჯიჯგუნა მოხდეს ამისი კაცო. რა მოხდა? ისე სინამდვილეში ორი რაღაცა განსაზღვრავს ერის სულიერ სარკეს. ეს არის ქართული საპატრიარქო და სულიერი სამყარო რა მდგომარეობაშია და ქართული ჯარი. ეს არის ერის სულიერი მდგომარეობა. ჯარი გარყვნილი, მომსპარი, გაუბედურებული, სულში ჩაფურთხებული, ამდენი ვეტერანი შეურაცხყოფილი, განდევნილი ქვეყნიდან, ზოგი მკვდარი შიმშილით გაუბედურებული, გალოთებული და განადგურებული, ეს ასეა ეს რეალობა და მკვლელი, პუტჩისტი, ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსი, ნაძირალა, ცუდი შვილის გამზდელი კობაია კობალაძე, რომელიც ზვიად გამსახურდიას ტყვიას ესროდა და მისი მეგობრები საპატრიარქოში, აგერ მამა შალიკო, მისი პირველი მეგობარი, ეს ნაძირალა და დანარჩენი ესენი ციანიდის კლანი. აი ეს არის რეალობა. არ დამეზარება თქვენი აი ცეცხლში გატარება არასდროს. თქვენ რუსების ნაძირლებო. თქვენ აი რუსეთს ჩამოკიდებულო ჩვეულებრივ ბოზებო ბიჭი, თქვენ ღმერთთან რა ხელი გაქვთ? დღეს და არა მარტო რუსეთს სხვათა შორის, ცოდვას ვერ ვიტყვი. იქ ბევრი თაყვანისმცემლები ხართ თქვენ, მაგრამ განსაკუთრებით აი ეს მიმართულება, რომელიც ეხლა დაკავებულია საპატრიარქო სენტიმენტების აზელვით, ყველა არის რუსეთში მომნათლული სპეცსამსახურების ბოზი. და ესენი ვინც არიან, აი ეს ეგრეთ წოდებული მორგოშიად თაყვანისმცემლები, ესენი არიან ტიპები, იმათ ჩვენ რომ ომობდით და ბრძოლობდით და სისხლი გაგვდიოდა ვენებიდან და ჩემი ნათესავები ჯერ აფხაზეთის ომში კვდებოდნენ, მერე ცხინვალში, ხო ესენი გულაობდნენ ჩვეულებრივად და ეს გამოყლევებული ვიღაცა შალიკოს რო ყავს გამოშვებული, რო კითხო, მწვერები აქვს კაცს და რა ვიცი რო შეხედავ ჩამოყალიბებული ადამიანია. თავის წარსულზე ილაპარაკოს. თავის წარსულზე ილაპარაკოს. მე რა გინდა რომ მაგინებ, შეგამოსირებულო შენ. რო გამოდი, შენი ტრაკიდან ილაპარაკე რა, შენი გადმოსახედიდან ილაპარაკე. მე ბიძია შენ ხელა რო ვიყავი, მე სამხედრო სკოლა მქონდა ჯემ დამთავრებული, მერე სამხედრო კათედრა მქონდა დამთავრებული, მერე სამხედრო აკადემია მქონდა დამთავრებული, მერე ომში ვიყავი ამ ქვეყნის გულისთვის, როგორც შემეძლო, როგორც დამავალეს ჩემი ქვეყნიდან და რაც იყო საჭირო, მე იქ ტრაკი არავისთვის არ მიმიცია რა. და მერე 1000 უბედურების მერე და 1000 როზგის მერე იძულებული გამხადე საჯაროდ მელაპარაკე. შენ ვინ ჩემი ხარ, რა გაკეთებია? შენ ვიღაცა შალიკოს ტრაკში შემძრვალო სირო შენ. შენ გონია ლამაზად დაგელაპარაკები? მე მაქვს ჩემი წარსული, რომლის უკან მოხედვის არ მცხვენია. არ მცხვენია, ბიძია, გინებას დამიწყებ. არა შეგაქებ, ბიჭო, გვირგვინს დაგადებ თავზე. და ლაივს ჩაგერთავ და დაგელაპარაკები. ვიღაცა რო რაღაცის ღირსად ცნო, უნდა გახადო შენი დუელის წევრი, შენი აზრების თანაზიარობის წევრი და ვინ უნდა ვისთან უნდა ვილაპარაკო? კაცის კაცთან უნდა ვილაპარაკო? თქვენ გარყვნილებო იმითი რა ქვია ხელისუფლებით და თქვენ გაყროლებულო სუნი აგდით ბიჭო. სუნი აგდით, ისეთი ჩაძირულები ხართ. და რა გაგიკეთებიათ? რა გაგიკეთებიათ ამ ხნის მანძილზე? რატო არ მიდიხართ კობახიძის სახლთან? რატო არ მიდიხართ? რატო არ გამოგაქვთ ჯვარი? მთავარი საკათედრო ტაძრიდან და რატო არ იწყებთ ქვეყნის განმათავისუფლებლობისთვის მისიონერობას და ბრძოლას? რა დაგიშალათ ვინმე? არა, თქვენ ხართ ჩვეულებრივი მოღალატეები ერის. და ლამაზად ტონის შერჩევა გინდათ ლამაზად, თქვენი დედა შევეცი რა ლამაზად. თუ მე ჩემ ტყავზე გამოვცადე, თქვენ არც სად, არც ერთ იმაზე არ იდექით რა, არც ერთ ბარიერზე არ იდექით, როცა ერს სჭირდებოდა და საზოგადოებას სჭირდებოდა რა. თქვენ ბიჭო საკუთარი ჯიპის ბენზინებში გაყიდეთ დავით გარეჯი. თქვენ ყანდურებო თქვენ. და შეგირჩიო ტონი, რომ ლამაზად გირა, მე ტონს არ შეგირჩევ. ტონს არ შეგირჩევ. კატოკით გადაგივლით თავზე აქედან. თქვენ ნაძირლებო თქვენ. ციანიდის კლანი ხართ, ციანიდის კლანი ხართ. და მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენმა ესეთმა ნიჰილისტურმა მიდგომებმა წარმოშვეს ქვეყანაში ისეთი სამღვდელოება, როგორიც არის მამა პეტრე, ამის პეტრე, იმის და დომინიკო მანგოს მადარებს მე ეს დედამოტყნული ვიღაცა, გამოსირებული ტრაკის მოვოკველი, რა ქვია. ჯერ რა უნდა ველაპარაკო ახლა საზოგადოების ფართო მასამ არ იცის ეს რა. როდესაც აი ძალიან მოკლე იმას გეტყვით ფაქტს, რომელიც ფართო მასამ არ იცის. ეს დომინიკ მანგო ამან ტრაკის თამაში რო დაიწყო, პოლიტიკური თავშესაფარი ქონდა გერმანიაში მოთხოვნილი და ეს მორგოშიები და ესენი ვითომ ფულს იხდიდნენ, დაედგინათ დომინიკ მანგოს საცხოვრებელი სად იყო გერმანიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვერავინ ეს ვერ გაიგო და ვერ გააკეთა. და მაშინ ამ გამოსირებულმა ამ არა კაცმა, ამ მანგომ, მანგოდ წოდებულმა ჩვეულებრივი იურია ეს ეგ ისეთი ტიპია, რომ საკუთარ დედას გაყიდის ფულზე, ნუ ახლა ამასთან დაკავშირებით აგერ მიდევს დოსიე და მაშინ იძულებული გავხდი, რომ გერმანიის საელჩოს მიუმართე, ჩვეულებრივ მიმართე ოფიციალური წერილით, ჩვენი ბიჭები იყვნენ გერმანიის სარდლობის დაქვემდებარებაში ავღანეთში და მიუმართე, რომ ნუ ახდენს ძალიან ცუდ რაღაცას, ეს ყველაფერი ხდება თქვენი მიწებიდან და თუ რა თქმა უნდა იმას ქვეყანაში არ დააბრუნებთ, მაშინ ეს ყველაფერი იქნება გაგებული როგორც თქვენი ჩარევა ჩვენი ერის კულტურის წინააღმდეგ და ამას მოყვება ძალიან სერიოზული დაპირისპირება, თუნდაც იმ დანაყოფებში მეთქი, რაც ხდება ავღანეთში და არის თქვენი სარდლობის ქვეშ ვთქვა. გერმანიის ხელისუფლებამ ამაში შეხედა რისკი თავისი ეროვნული ინტერესების და ეს დედამოტყნული ერთ კვირაში დასვეს თბილისში. ეს დომენიკო მანგო. აგერა მაქვს მთელი ინფორმაცია და ოფიციალური მიმოწერის დოკუმენტები. აგერა მაქვს წამოღებული ემიგრაციაში. რო ჩამოვიდა ეს დომენიკო მანგო, ყლე ვერ მოჭამა ვერავინ ძირში ამ ყანდურების ტრაკის მლოკველებმა, მორგოშიებმა და ემგენმა. დღესაც არის იქ გარანტიები აქვს მიღებული დღევანდელი ხელისუფლებიდან და იქცევა ისე, როგორც ვინც იბრძვის ნამდვილად ეკლესიის წინააღმდეგ და ვინც იბრძვის ქართული სარწმუნოების წინააღმდეგ. თითი ვერ დაადო ვერც ერთმა წარმომადგენელმა დაწყებულმა იმიდან, რა ქვია, საპატრიარქოს იერარქებიდან, დამთავრებული ხელისუფლების იერარქებიდან და მისი ხელის ბიჭებიდან. რატო იცით? არ იყო მაგის ნება და მაგიტო. და დომენიკო მანგოსნაირ ტიპებს, დომენიკო მანგოსნაირ ტიპებს ვინმემ თუ არ უთხრა როგორ მოიქცეს, შეიძლება ტუალეტში ეჯმებოდეს და ვერ მოჭვას. ეს არის სიმართლე. ახლა რითი გაირჩევა? ასე რომ შევაბრუნოთ ძალიან მარტივი მოცემულობით, აი ის როჟები, რომლებიც საპატრიარქოს დავალებით ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვევით ლაივებს გვიძღვნიან აქ ემიგრაციაში წამოსულ ხალხს. და რატოა მათზე უარესი ვიღაცა დომინიკო მანგო, რომელიც აგერ საჯაროდ მაინც აკეთებს იმას, რა ქვია, ვითომ ბრჭყალებში ჰუმანიტარულ აქციებს. ნუ ის რასაც აკეთებს, კიდე ცალკე პრობლემაა და მაგაზე ახლა არ ვილაპარაკებ, მაგრამ ესენი ეს ღმერთის სახელით მოლაპარაკე სირები ესენი რა, უღმერთო ნაძირლები, ესენი ბიჭო, ესენი ამათმა დაიწყეს რა იმ ძველი პლასტინკის შემოტრიალება, აგერ რო აკეთებდნენ 2018-2019 წელს. თქვენ არ იცით, მერე შეიძლება რაზე ვლაპარაკობ, მაგრამ ნუ ახლა ფაქტია რა. ეს არის რეალობა და საქართველოს უახლესი ისტორიის ის მონაკვეთი, კიდევ ერთხელ ვიტყვი და ვამბობდი და გავმეორდები ამას, რომელიც ეხება ეროვნული ხელისუფლების დამხობას და საპატრიარქოში ჩანერგილ ბოროტ ძალებს და მათ მიერ გაპრავებას ქართველი ერის სისხლის ღვრისა შეფასებული არ არის. ეს აუცილებლად უნდა შეფასდეს და ეს აუცილებლად შეფასდება, რა დონის გავლენის აგენტიც არ უნდა ყავდეს საპატრიარქოს საზოგადოებრივ მაუწყებლებში თუ სხვაგან თუ სამთავრობო აღმასრულებელ თუ სასამართლო ხელისუფლებაში, ეს აუცილებლად მოხდება. ქართველმა ერმა ზვიად გამსახურდიას უკვე დაარქვა თავის სახელი და მერაბ კოსტავას და მათ ღვაწლს და თქვენც დაგარქმევთ თავის სახელს უახლოეს მომავალში. თქვენ, რომელიც კიტოვანს უправებდით და აჯილდოებდით და ახალაიას აჯილდოებდით და იქ კიდე ის ბანდიტი და ქურდი რო იყო ჯაბა იოსელიანი, იმან სხვათა შორის ერთი რაც გააკეთა, დაწერა ის მესამე განზომილება და დაგარგვათ ბევრს თქვენი სახელი და დარწმუნებული ვარ, რომ იმ მესამე განზომილების გარდა არსებობს ისეთი მასალები, რომლებიც მოგეხმარებათ თქვენი სახელის ქუდის იმ დონეზე მოწვნაში, რომ. დაგადგეთ თავზე ის ეკლის გვირგვინი, რაც უნდა დაგადგათ ერმა, თქვენ ნაძირლებო, თქვენ. ამ ყველაფრის მერე ვიღაცა ჩვეულებრივ ადამიანს და ჩინოვნიკს გაასამართლებენ ქრთამის გულისთვის და ჯერ კაცი არ მეგულება მე ქვეყანაში გასამართლებული იყოს სახელმწიფოებრივი იმისთვის, ნაბიჯებისთვის, მაგრამ თუ ვინმე არის გასასამართლებელი ღმერთის, კაცის და ერის წინაშე, აი ზუსტად ესეთი ტიპები არიან გასასამართლებელი რა. ბოდიშით ერთი წუთი. ხო, არ ვიცი ახლა. აგინებენ მე კიდევ ერთხელ ჩემი თვითმიზანი ვინმეს დამცირება არ არის, მაგრამ მე ჩემ ლოგიკას მტრებთან მიმართებაში არ შევცვლი რა. მტრებთან მიმართებაში მე ჩემ ლოგიკას მე არ დავდგები აქედან და ჰაგიოგრაფიული ენით არ დავუწყებ ლაპარაკს იმას, რა ქვია, ჯაღმაიძის ტრაკის მლოქველს. ჯაღმაიძის ტრაკის მლოქველს ქვია ჯაღმაიძის ტრაკის მლოქველი და წერტილი რა. თუქსუსი ქვია ძველ ქართულად მაგას. ხო. თუ გინდა ასე დაგიძახებთ, რა ვიცი, თუ მანდა მაინც ასეთი სურვილი გაქვს, რა ვიცი ახლა. ბევრი მე ვერ ვპასუხებ, ბოდიშს ვიხდი აქ უამრავი ადამიანია და ვერ ვპასუხობთ რა. და ყველას ვერც უპასუხებ მე რა თქმა უნდა აქ ემაში რა ქვია შეკითხვებში, მაგრამ ჩემი პოზიციები მე ვფიქრობ, რომ გულახდილად დავაფიქსირე და დანარჩენს კიდე გამოვხატავ რა. გამოვხატავ დროებით და აბა როგორ იქნება ეს? აი მწერენ, მე კიდევ ერთხელ ვამბობ რა, აი გამარჯობათ რუსეთიდან ვარ, მაგრამ თბილისში საქართველოში დავიბადე. მე ჩემო კარგო ადამიანო, მაგას არსებითი მნიშვნელობა არა აქვს. ჩვენ დავით აღმაშენებლის ეპოქაში ქართული ერი და საერთოდ ზოგადად არა მარტო დავით აღმაშენებლის ეპოქაში, ზოგადად მრავალნაციონალური საზოგადოება ვართ ჩვენ საქართველოს მაცხოვრებლები და ძლიერები ქართველები მაშინ ვიყავით, როდესაც აი დავით აღმაშენებლის ეპოქაში ნაციონალურ განსხვავებებს არ უყურებდნენ, თუ სახელმწიფოებრივი აზროვნება იყო. აი ეს არის ყველაზე სერიოზული აღქმა და ტოლერანტიზმი საქართველოში და შემწყნარებლობა აღმაშენებლის დროს რო იყო. კაცი წმინდანათაა ხო შერაცხვილი 300 წელი მალავდნენ მის სახელს ინდონეზია არ უყვარდათ ეს კაცი გეუბნებით, იმიტომ რომ ყველას არქმევდა თავის სახელებს ეკლესიაშიც და საზოგადოებაშიც. მტრებს ეკლესიასა და საზოგადოებაში თითქმის ერთნაირად ექცეოდა. და ნუ ასეა, მაშინ ჭყონდიდელი იყო და ჭყონდიდელის ჭკვიანური პოლიტიკით მეფის გააზრებით, ხო, საქართველო გაძლიერდა, იმიტომ საჭიროა რკინის ხელი, საჭიროა რომ ეშმაკმა იქ არ შეაღწიოს, სადაც უფლის სულიერი ტაძარია და ტაძარი არის დედამიწაზე და კიდევ ვამბობ, ეკლესია არის, არა ხართ თქვენ ეკლესია. მე ახლა ბევრს არ გავაგრძელებ, ისედაც დიდზე გამიგრძელდა, ჩემი სურვილი იქნება რომ ბევრმა ნახოს ეს გადაცემა და თქვენ ხმას დავინახავ ამოღებულს. თქვენ ბიჭო ყველაზე მძიმე ნარკოტიკით მოვაჭრე ადამიანები ხართ თქვენ ყანდურებო, თქვენ საზიზღრებო. თქვენ ხმას დავინახავ ამოღებულს. მე აგერა მაქვს ის მასალები, სათითაოდ გადავშლი ამ ყველაფერს. მე ახლა იმას კი არ დავიწყებ, რა ქვია აქ ვიღაცა ლაივების ჩართვას და გადავშლი ამ მასალებს, აი აქ და დავიწყებ კითხვას. უშიშროების მასალების კითხვას დავიწყებ, რამდენი ხანიც არ უნდა მოუნდეს ამას. და მასალა ბევრია, გეუბნებით, მე რამოდენიმე 100 ევრო დამჭირდა ეს ფურცლები რო ამომეღო ყველა. 3000 ფურცელზე მეტია. 3000 ფურცელზე მეტია დავიწყებ კითხვას თუ რა გაქვთ ჩადენილი ღმერთის და ქართველი ერის წინაშე. ერთადერთი მიზეზი, რაზეც თავზე ვიკავებ ჯერჯერობით არის ის, რომ როგორ მოვიტანო ეს საზოგადოებამდე, რო არ დავაზიანო ამ საცოდავი ერის ისედაც განადგურებული ფსიქიკა. და ვიღაცა გამოყლევებული მეუნება, რომ რაღაცა დონის ისა მაქვს გაგებული და ჩემ ინფორმაციებს ვამატებ. ნეტავი არ ვიცოდე რა ხართ და რანი ხართ და საიდან მოდიხართ ან საით მიდიხართ..